გრძელდება ჩვენი ვორკშოფების მარათონი და დღეს ფრიად ღირსშესანიშნავი საღამო გვაქვს, რადგან გვაჯია ჩვენი ჰოსტი. მოდი ესე დავიწყოთ, რომ პირველ რიგში თქვენ ხომ არა გაქვთ რამე რაღაცა ერთობლივი შემთხვევით, რაზეც გინდა რომ ვისაუბროთ. თუ არა და მე გადავწყვიტე რომ ვისაუბრო მისტიკის შესახებ, რომელსაც ქვია კომპრესორი, რომელსაც ბაზრობენ გაუთავებლად, მაგრამ სინამდვილეში არავინ არ ერკვევა წესიერად რა საკეთებს, როგორ მუშაობს, როგორ უნდა შევხედოთ ამას. მე ძალიან დამაკმაყოფილებ და კომპრესორზე თუ ვისაუბრებ. კომპრესორი გაიქნება. ცოტა მასტერინგით რო იყოს და კომპრესორი გაასწორება. მასტერინგი და კომპრესორი ერთად ვერაფრით ვერ იქნება, რადგან აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცებია, თუმცა კომპრესორის განხილვა მასტერინგის ჭრილში კიდევ შეიძლება და მასტერინგი და კომპრესორი ვერაფრით ვერ იქნება, ხარჩო და ანუ ხო, მასტერინგის ჭრილში გულისხმობ, რა თქმა უნდა. და ალბათ გლუ კომპრესორით საინტერესო იქნება, ალბათ ვისაუბროთ, ხო, მაგალითად. გლუ კომპრესორი. არხების შეერთება და დაახლოება და მე ხო და აი მაგაშია საქმე. გლუ კომპრესორი, ბლუ კომპრესორი, 1000-ნაირი კონტროლები კომპრესორზე, ლამპოვი, ოღონდ პლაგინი და მოკლედ ეს ყველაფერი სინამდვილეში როგორ მუშაობს, როგორ უნდა განუვითარდეთ, შევიმეცნოთ კომპრესია. ოკეი. ესე იგი, ახლა რაც დავინახეთ ეს ტალღა რა. ტრანზიენტი ქვია ამას, როდესაც ტალღა რო არ არის და რო ჩნდება დასაწყისი რა. ეს კაცუნი პირველი დასაწყისი ტალღის უშუალოდ პირველი პიკი. და მნიშვნელობა არ აქვს, აი რო საუბრობ, მაგრამ შედარებით რბილია და ესე აღმართია ამ ტრანზიენტში და თუ ეს დარტყმა და რამე პერკუსიული ინსტრუმენტია, ასეთ შემთხვევაში უფრო უხეში ამოვარდნები აქვს ამ პიკებს და შემდეგ რითიც გრძელდება ეს ტალღა, ამას ქვია envelope. ესე იგი პიკები გვაქვს და envelope-ები. ეს ერთის მხრივ. მეორეს მხრივ ხმა აკუსტიკური ინსტრუმენტი ან ხმა შეიძლება ბევრად დიდი დინამიური დიაპაზონის იყოს, ვიდრე მოცემულ კონტექსტში ჩვენ გვჭირდება და ძირითადად ახლა თანამედროვე აუდიო წარმოებაში ისეთი პროცესი, რომელშიც საერთოდ არ არის კომპრესორი საჭირო, ძალიან მეეჭვება. არა, ვერ იქნება. კლასიკურ რაღაცასაც აუცილებლად დაჭირდება გარკვეული კომპრესია, მაგალითად თუ ეთერში ხარ. აი მიუხედავად იმისა, რომ ჩემი გამოცდილებით წინანდლის ფესტივალზე პირველი წესი რაც დამიწესა Medici TV-ზე ისტრიმება ეს კლასიკური ფესტივალია საქართველოში წინანდალში. ეს იყო რომ არ გამოიყენო კომპრესორი. და სულ ჰქონდათ კომპლეინები საუნდზე. მე დაუკრეს სუხიშვილებმა და სუხიშვილებზე ამათ აღარ ჰქონდათ უკვე ავტორიზაცია რომ ჩემთვის ასე ვთქვათ რაღაცა დავალებები მოეცათ და ნორმალურად გავახმოვანე და გააჭიჭე და რა თქმა უნდა თან შედარება იქ დოლი და გარმონე ეთერში სკელი წნევიანი და აიო ესეთი ის გვინდა საუნდი მე ვთხარი თქვენ მითხარით რომ არ გამოიყენო კომპრესორი და უკომპრესიო საუნდი ეთერში ნიშნავს რომ ეს მოისმინეს ადამიანებმა შედარებით მცირე და მაქსიმუმ საშუალო ზომის სპიკერებიდან და იმხელა დინამიკა რაც ორკესტრს აქვს დარბაზში იქ ვერ გადავა ვერაფრით იქ იმის ნახევრიც არ არის ამიტომ ჩვენ კომპრესორი ძირითად შემთხვევაში გვჭირდება რომ დინამიური დიაპაზონი ვცვალოთ ესე იგი ტალღის დასაწყისიდან დამთავრებული envelope-ის და მე fade out-ის ჩათვლით კომპრესორით მარტოთ ასე ვთქვათ ეს ტალღა შეგვიძლია ვთქვათ სხვადასხვა დარტყმები გავათანაბროთ შეგვიძლია სხვადასხვა ხმოვნები და თანხმოვნები სიტყვაში გავათანაბროთ შეგვიძლია სხვადასხვა სიტყვები გავათანაბროთ ერთმანეთთან და ასე შემდეგ რა მაგრამ თუ აიღებ ხა დაადებ უბრალოდ კომპრესორს და გადაწევ ერთო რაღაცას ნუ საუნდი ალბათ შეიცვლება თუმცა ეგ არ არის საკმარისი იმისთვის ეგ არ გვაკმაყოფილებს ხშირად და ვიწყებთ მე მეორე კომპრესორის დადებას მესამე ეს ბუნებრივი პროცესია ამას პროფესიონალი ინჟინერი რჩება ოღონდ ის უფრო მალე პოულობს
აი 1-2 წუთში პოულობს. იმ ისეთ კომპრესორს, რომელიც მოსწონს, შეიძლება მე კიდე 5-ის წადოს მხოლოდ ისეთ იმ მიზნით, რომ აბა კიდე უფრო თუ გააუმჯობესებს, ან შეიძლება სხვა ფერის, ასე ვთქვათ, ფერის სხვა ხო, ფერს ვეძახი რატომღაც რა. აი თითქოს რომ იგივეა, მაგრამ რომ AB რომ გააკეთო, AB-ს ვეძახით შედარებას, როცა ერთ რაღაცას მეორეს ვადარებთ, AB რომ გააკეთო, სხვაობა არის, შეიძლება ესე სიტყვიერად ვერ გადმოცეს სხვაობა, მაგრამ მივხვდე რომ იმ კონტექსტში, იმ არანჟირებაში, იმ ინსტრუმენტებში რომელიღაცა უფრო მოგწონს ამ ორიდან, თუმცა ორივე გიწესრიგებს, ასე ვთქვათ, აუდიოს. მოდი basic რაღაცები გავიაროთ. ნაკ მე ბევრ სტუდენტს ხედავ ჩემს, ვინც წესით იცის უკვე როგორ მუშაობს კომპრესორი. ვისაც უნდა თუ გინდათ ხელისაწევით თუ როგორც გინდათ, თქვენ თვითონ შემოიტანეთ რა იცით კომპრესორზე, ანუ რა რეგულატორები და რომელი რეგულატორი რას აკეთებს. თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ მოყვეს ამის შესახებ. რა ვიცი, რაც ვიცი, ესე ორი სიტყვით შემიძლია თქვა. გაგვეცანი თან. გამარჯობა, მე ვარ ქუჯი, ვარ CES-ის სტუდენტი. სწავლობ. უკვე მეორე ქუჯი CES-ის სტუდენტი ხარ, ანუ ქუჯი მეორე ხარ. ერეკლეს პონჩი. ხო, და რა ვიცი, სწავლობ Ableton-ს, dance music-ს, მუსიკის თეორიას. და ეხა 1-3 თვეა რა, რაც გავხსენი Ableton-ის საერთოდ და რაღაც ინსტრუმენტების შესახებ გავიგე და კომპრესორი, როგორც ვიცი, აი ორი ფუნქცია კომპრესორს, ერთი არის მისთვის კომპრესორი, მეორე არის sound engineer-ისთვის, ანუ რაღაც ჟღერადობა მივიღოთ სასურველი. როგორ პირველი რისთვის იყო? ერთი არის mixing-ისთვის, რაღაც აი clipping-ები რო არ მოგცეს და რაღაც ის არ მოგცეს რა კომპრესორმა. მოკლედ ანუ საუნდი არ გაგვე. აი მაგალითად რადიოში ხა შენ როცა საუბრობ, შეიძლება რაღაც ხმა მაღლა თქვა, რაღაც ხმა დაბლა თქვა, მაგრამ ისე გაქვს კომპრესორი დაყენებული, რომ რაც უნდა ხმა ილაპარაკო, რაღაც ერთი ზღვარი ექნება შენს ხმას, ხო? მთელი მუღამია რომ მე ახლა ჩემ ხმაზე ამ წამს ჯერ არანაირი კომპრესორი არ მაქვს, უნდა მაგრამ ერთ ტემპში საუბრო და ეგ უნდა დავადო. უბრალოდ ძალიან ძვირია ყველაფერი, რითიც გესაუბრებით და ისედაც კაია. ანუ ეგ არის ძვირი ტექნიკა, ნატურალურად უფრო მეტ სიხშირულ, დინამიურ და ყველანაირ დიაპაზონს იტანს, ასე ვთქვათ და მე დავადებ აქ პირდაპირ პულტიდან ანალოგ კომპრესორს, პლაგინსაც დავადებ სხვადასხვას და ამასაც გამოვიყენებ. ეხლა მინდა რომ აი ესე შეეჩვიოთ ნატურალურს, რომ მე იმის დადებას რაღაცა ეფექტი კონდეს. თუმცა ჩემი ხმა თავისთავად, რადგან ამდენ სტრიმში და ამდენ განსაცდელში გადის, სანამ თქვენამდე იმოგზაურებს Zoom-ის აპლიკაციით, ისედაც გზაში რაღაცა ორიგინალურ დინამიკას, რა თქმა უნდა, კარგავს. ჩემი კითხვა იყო კომპრესორის ფუნქცია, უფრო აი რეგულატორები, რა რეგულატორები იცი? თვითონ კომპრესორის ინტერფეისი, რეები იცი და რომელი რას აკეთებს? ანუ ამ ეფექტის threshold-ი, ანუ ზღვარი ის თუ აი კონკრეტულად რომელი ხმა გვინდა რომ ამოვწიოთ ზემოთ, ანუ დაბალი თუ მაღალი სიხშირეები, ხო? მაგას ზღვარით ვერ არეგულირებ. ანუ threshold-ის ხაზით ვაყენებთ რა ადგილი მოეჭრას, ანუ ის ზედმეტი რაღაც დაბალი და მაღალი სიხშირეებიო თქვი და დაბალი სიხშირე არის მაგალითად 80 Hz, მაღალი არის მაგალითად 7 kHz. ამათ კომპრესორი ასე threshold-ით ვერ განასხვავებს. ხო, არა, ეს არ მიგულისხმია, მე ვიგულისხმე ალბათ მაღალი ტემპი. აი ხმის სიმძლავრე, ხო, აი რაღაცა ამოვარდნები. წნევა და ნაკლები ესე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, აი უფრო მძლავრი, მეტი ამპლიტუდა შეგვიძლია გამოიყენო და ნაკლები ამპლიტუდა. სიხშირე არის, აი სიხშირე არის ბასი დაბალი, მაგალითად მაღალი ისა ტრიპინის მაღალი, მაგრამ ხო იქ სპანში როგორც ხედავთ, ხო მარჯვნივ არის. მაღალი სიხშირეები, მარცხნივ დაბალი სიხშირეები. სიხშირეებთან ეკვალაიზერი. ერთი წამით ეხა მე მაშინ თითროს ვიზამ, მე ეხა ხო ეკრანი მაქვს ჩართული, ხო? ეკრანს გავთიშავ ცოტა ხანი, იმიტომ რომ ეკრანზე არაფერს არ
გაჩვენებთ ამ წამს გამოვართავ ეკრანს ისევ ეს ხდება stop share. Okay, დავბრუნდი. ხო. მოკლედ გავიაროთ, ესე იგი, threshold-ი არის ზღვარი, რომელსაც თუ გადაალახავს ამპლიტუდა, მერე იწყებს კომპრესორი მუშაობას. კიდევ? კიდე გვაქვს ეთექი და რა თქმა უნდა ისენი, რომ ჩქარა დაიწყოს თუ არა ამ რაღაცისთვის ხელის მოკიდება. ანუ რაც უფრო დაბალი არის ეთექი, მით უფრო მალე იწყებს ეს threshold-ის ხაზი ზღვარი მუშაობას. გვაქვს კიდე აი ზუსტად არ მოსწონს რომელი არის, მაგრამ რა აი რილისი არა? რილისი. აი გაუწას თუ არა ხელი ამ მოკიდებულს და თავიდან რამდენ ხანში დაიწყოს ისევ ხელის მოკიდება რა. Okay. ვარზე რა რილიზია, კი. მაგრამ არის კომპრესორი მაგალითად, რომელსაც არც ერთი ეგენი არა აქვს და აი როგორ მუშაობს ნეტა ეგ? მოდი ხმე ავდგები და ჩემ ხმას ერთ-ერთი ეიშა დაგვავიწყდა. და make okay. ეხლა მე დავადებ ჩემ ხმას აი ესეთ კომპრესორს. თან გაჩვენებთ ისევ მაშინ. აი დავადე ეს კომპრესორი და არც threshold-ი აქვს დაზე. მინდა გითხრათ, არც ეთექი, არც რილიზი და არაფერი. Hey, 1 2. ისე მუშაობს აგერ. აბა ეს როგორ მუშაობს? კაია. ანუ ესე იგი გვაქვს წარმოდგენა, ვიცით ეს ეთექი, რილიზი, threshold-ი რაღაცა. threshold-ია ზღვარი, რომელიც უნდა გადალახოს ტალღამ, რომ ამუშავდეს. ახლა აქ მაგალითად peak reduction არის წევს threshold-ის მაგივრობას. ანუ peak reduction-ით შეგვიძლია რომ ავირჩიოთ რა რაოდენობის ტრანზიენტების მწვერვალები დაიჩაგრონ და დაიკეცონ კომპრესორში. ესე იგი, მე ცოტა სხვა ჭრილში ვაპირებ რომ გამიხილო ყველაფერი. დიდი მადლობა კუჯი, შენ რაც მოგვიყევი, ანუ ეს ძირითადად სიმართლე, ხო არის ხოლმე, ძირითადად მართალი თუ ძირითადად რაღაცა პოლიტმეტრი თუ რაღაცა. threshold-ი მოდი შევხედოთ რაღაცა basic კომპრესორს, რომელიც ახლა როგორ უნდა მოვიქცე? ალბათ მოვიქცე მაინც. აი ეს არის რაღაც ერთ-ერთი კომპრესორი, რომელიც თანამედროვე Pro Tools-ის სისტემას მოყვება. ეს ადევს ახლა ჩემ ხმას. ნუ თუ ჩამოვწევ threshold-ს ბოლომდე აი ესეთი რამე მოხდება. მე ვიჯურჯულებ თუ ვიყვირებ მაინც ასე ვთქვათ, დიდი სხვაობა არ იქნება ამაში. ის მოდა რა ვთქვი საერთოდ? კი. ოკეი. ეს არის threshold-ი. რა თქმა უნდა, digital კომპრესორში 0-ის ქვემოთ იწყებს მუშაობას. შემდეგ უმნიშვნელოვანესი, ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობის პარამეტრი ეს არის ratio. ratio არის მასშტაბი, რომლითაც განსაზღვრავთ შესასვლელში ამპლიტუდის ცვლილება როგორ უნდა დაკონვერტდეს გამოსასვლელში. ეს ნიშნავს შესასვლელში ამპლიტუდის ცვლილება თუ არის ამპლიტუდა დეციბელებით იცვლება. თუ არის 10 დეციბელი ამპლიტუდის ცვლილება, გამოსასვლელში რამდენი დეციბელი იყოს. მაგალითად, თუ მე ამას დავაყენებ 5-ზე, ეს იქნება შესასვლელში 10 დეციბელი ცვლილება, გამოსასვლელში იქნება რამდენი? 2. ყველას გამართული. ჰა? 2. 2. ანუ გაიყოფა 5-ზე. ესე იგი, რამდენზე გაიყოს ცვლილება thresholds გადაცდომილი ამპლიტუდა გამოსასვლელზე. თუ ratios დავაყენებ 1-ზე, რა მოხდება? ვინც ორიო თქვა, იმან მიპასუხოს. არაფერი არ სწორია, აბა რა გვცოდნი, ანუ basic რაღაცები უნდა ვიცოდეთ. ესე იგი, მე არ შემიძლია რომ ერთ სემინარში საერთოდ არაფრიდან გავაჩინო კომპრესორის დაყენების სპეციალისტი, ვინც უკვე აზრზეა როგორ გამოიყენოს, იმათ მინდა რომ რაღაცა აქცენტები გაუკეთოს სწორი მიმართულებით, რომ უფრო ასე ვთქვათ ეფექტურად გამოვიყენოთ და სწრაფად შევარჩიოთ. ანუ მე ხო იღლები, მალე თუ არ მოარგე, მეც თავისუფლად შეიძლება რომ დავგოიმდე და ცუდ მიქსზე შევჩერდე და ცუდ კომპრესორზე. ესე იგი, ratio იყო შემდეგი. შემდეგ არის attack და release. attack არის რად რომ მოანდომოს შემცირებას. ესე იგი, კომპრესორი გამოდის რომ არის fader-ი, ხმის საწევი, ჩასაწევი.
ამ ფეიდერის მოძრაობას აი აქ ჩანს ახლა gain reduction-ი, ნახეთ. ამის მოძრაობის ტაიმერი არის თქვათ ეთექი. ეთექი არის კომპრესიის დაწყების ტაიმერი. თუ აქ დავაყენებთ პირობითად რაღაც 1 წამს, აი ნახე ვეღარ ასწრებს კომპრესიას. ბოდიში ხო არ ინგრევა ვინმე ძალიან სპიკერებში ხო არ არის. 1 წამს თუ დავაყენებთ 1 წამს მოანდომებს ამ ფეიდერის იქამდე ჩაწევას, რაც ratio-მ დაავალა. აი თუ ratio-მ რაღაც საშინელება დაავალა, აი ეს ნახეთ ხა რა ქნა ეს რომ გათავდა, ლიმიტერსაც გაცდა პირიქით 0-1-თან, ნიშნავს რომ threshold-ს არაფერი არ გადასცდეს. ეგეთი ფუნქციაც აქვს ამ კონკრეტულ კომპრესორს რა. ნახეთ ხო, ეხლა ამ დავალებიდან გამომდინარე ძალიან სწრაფად ხდება დაკომპრესირება, მაგრამ თუ რაიმე ადამიანურ ratio-ზე დავაყენოთ, მაგალითად აი 21-თან, ვეღარ ასწრებს დაკომპრესირებას, იმიტომ რომ 1 წამი მოანდომეო და სანამ 1 წამი გავიდა, ratio-მ და threshold-მა გამოიტანეს ვერდიქტი, რომ აღარ არის კომპრესირება საჭირო და შესაბამისად კომპრესორმა აღარ იმუშავა. მიხვდით, ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ratio-ს შემცირებითაც შევამციროთ ხოლმე კომპრესია და ასევე შეგვიძლია რომ ეთექის გაზრდითაც შევამციროთ კომპრესია. იგივე ფუნქციას ასრულებს რელიზი ოღონ პირიქით, რა დრო დახარჯოს ხაშურიდან თბილისში დაბრუნებამდე კომპრესორმა, ანუ უკვე დაკომპრესირებული რომ არის. მოდი ხე ჩქარა დავაკომპრესირებ. ცოტა წნევის აპარატივით არის, ნახეთ? ანუ ძალიან 4 წამზე, აუ 10 წამზე დამიყენებია ბოდიში. ეს ნიშნავს, რომ 10 წამს, აი ძალიან ნელ-ნელა დაბრუნდებათ სადგურში, თავის დაპარკინგებულ ადგილას. ანუ იმ ადგილას, სადაც კომპრესია არ ხდება, სადაც through გადის საუნდი. აქამდე რაც მოვყევი, გასაგებია, მე მგონი, ვინმე არის, ხო ზოგს არ ვიცნობ. აქედან უმეტესობას კი ვიცნობ, მაგრამ მაშკარად არის ბევრი ვისაც არ ვიცნობ. თუ რაიმეს ისეთ ხვებიან, ისეთი ენით ხვები რომ ვერ იგებ, მნიშვნელოვანია რომ გამომეხმაუროთ. ჩამერთეთ რა, ანუ არ მაგზნობია თავი მარტო, არ მიყვარს მარტო, არცო არა. გონი ყველაფერი იდეალურადაა გასაგები ჯერჯერობით. ნასტა, გაგახსენდა? ჯერჯერობით? კი, რაღაცეები მესმის. ასე თუ ისე კი გვესმის. ეს ჩვენი კლანი ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენი დამფუძნებელ დირექტორიან და ყველა თესლად დააკომპრესირებს საქმეზე თუ მიდგა. ეს არის კი, ანუ არავინ ბაბული კი არ არის რა. ხო და ასე. ესე იგი, threshold-ი, ratio, ეთექი და release-ი ძირითადი დეფინიტორები და აუცილებლად კომპრესორზე არის ხოლმე ესეთი make-up gain-ი, რომელიც დაკარგულ სიმძლავრეს გაგათანაბრებინებს და შეგაჯიბრებინებს, შეგადარებინებს შენ sounds, იგივე loudness-ზე, რომ უცებ არ დაგოიმდე და რომელიც ხმა მაღალია ის რო არ ამჯობინო. ან პირიქით, რომელიც ხმა დაბალია ის რო არ ამჯობინო. ერთნაირ სიხმამაღლეზე რომ შეწონო, ასე ვთქვათ, საბოლოო ჟღერადობა. ეს არის make-up gain. და ამ კონკრეტულ კომპრესორზე არის კიდევ ესეთი დამატებით ორი პარამეტრი. ერთი არის ni, ეს ni მუხლია, ხედავთ, რას ცulis, ხო? აი მუხლს ცulis. ni თუ იქნება hard ni, ისეთ სხვადასხვა კომპრესორებს, რომელსაც ni-ის რეგულატორი არ აქვს. აქვს fixed ni. ეს არის უკვე არსებული რაღაცა მოხვეულობა, მომრგვალება. უკვე არსებული მომრგვალება ამ მუხლის ნიშნავს, რომ თუ threshold-ი დგას, აი ხა დგას -26.7-ზე. ესე იგი -26.8, ანუ 0.1 დეციბელით ნაკლები. უკვე საერთოდ არ კომპრესირდება, საერთოდ ოდნავაც კი არ კომპრესირდება, მაგრამ -26.7 უკვე კომპრესირდება მთელი ძალით. По полной программе. მიხვდით, ხო? ეს არის hard ni, მაგრამ თუ ჩვენ გვექნება soft ni, აი მაგალითად თუ ჩვენ ავიღებთ რაღაცა 30 დეციბელიან nis, იცით რა მოხდება? მოდით აქ მრგვალ ციფრს დავაყენებ რა. -25. ადვილად რო დავთვალოთ. თუ ni იქნება 30 dB, მაშინ სანამ სიგნალი -25-ს მიუახლოვდება, 30-ის ნახევრით ადრე დაიწყებს დაკომპრესირებას.
ანუ 15-ით ადრე ესე იგი. და 30-ის ნახევრით გვიან დაამთავრებს. ესე იგი, -25-ზე კი არ დაიწყება კომპრესია. -40-ზე დაიწყება კომპრესია, ოღონდ მთელი ძალით არ ჩაკეცავს, ესე იგი ამას. ჯერ ნელ-ნელა დაუწყებს დაკეცვას და სრული ratio-თი და threshold-ით ასევე ეთეკით და რელიზით მიცემული რეცეპტის მიხედვით მთელი ძალით დააკომპრესირებს მხოლოდ მას შემდეგ, რაც -25-30-ის ნახევრით, ანუ 15-ით გადაცდება. ესე იგი, -10-ზე რომელი ამპლიტუდაც მიაღწევს, აი იმას დაჩაგრავს მთელი ძალით. ანუ მანამდე წამოარტყავს თავში რაღაცა, ბიჭო გაიწიე რაღაც ცოტა ჩააჯმევინებს, მაგრამ მთელი ძალით დააკომპრესირებს მხოლოდ რომ მიაღწევს ნისგან მიცემულ ასევე სამოქმედო დიაპაზონს. მივხვდით რა ახსენი ამ ნიზე? მე მივხვდი, ანუ თვისებაა რა, როგორ უნდა იმოქმედოს ასე თქვა. ანუ ძალიან მარტი არითმეტიკა არის, ხვდებით, დეციბელებში იზომება. თუ ნის მივცემდი 10 დეციბელს, 5 დეციბელით ადრე ესე იგი, აი მე რომ ეხლა 10 წუთით ადრე ჩავერთ, ეგ არის ნი. მე თუ მეკნებოდა hard knee ჩავერთებოდი ზუსტად 8 საათზე. რადგან მე ნი მქონდა, სიტყვაზე ვამბობ, თუ მქონდა 20, ჩავერთე 10 წუთით ადრე და რომ დავამთავრო 10 წუთით გვიან, დაგეგმილის მიხედვით. აი ამდე გვარი რაღაცაა ეს ნი, უფრო რბილი დინამიკა და საჭიროა ძირითადად იმისთვის, რომ არ შევამჩნიოთ უცებ როგორ ეცა კომპრესორი და მოაჭრა თავი რომელიღაცა ტრანზიენტს. მივხვდით, ხო? და ასევე აქ არის ესეთი ძალიან საინტერესო და საჭირო რეგულატორი depth. შენ შეგიძლია უკიდურესი ჩაგვრელი სეტინგები დააყენო. აი ხა მე ავდგები და რადიკალურ სეტინგებს დავაყენებ, ჩემ ხმას ალბათ დაეწია საოცრად, იმიტომ რომ -40-ზე დავაყენე. ratio-საც აი გიჟივით ბევრს დავაყენებ, ეთექს ძალიან ჩქარს დავაყენებ, ერთ წამზე ნაკლებს. release ხო ისე საშუალოს და მაგრამ depth-ით ჩემი ხმა ისმის ჯერ კიდევ? კი. ოღონდ დაბალზე ჩაეწია. მაგრამ ავდგები და depth-ით არ მივცემ უფლებას საერთოდ რომ დააკომპრესიროს. აჰა, აღარ მუშაობს. ანდა მოდი ეხა მივცემ. ანუ არანაირი სეტინგი არ გაქვს, ეხლა ჩავთვალოთ ჩართული, ხო? კი, მაგრამ თუ depth-ით დავაყენებ 10 მინუსაც ესე იგი, რაც არ უნდა დაჭირდეს კომპრესორს, threshold-ის, ratios, ეთეკის, release-ის და ნისმიერ გამოწვეული ვერდიქტით, -10-მეც ჩემ აი არ ჩამოდის, ხედავთ? ქვედა კომპრესორი ვითარი ხო რაღაცაზე ქვემოთ აღარ ჩაყავს ხმა. კომპრესორია ეს. ხო. აი, ადრე რო იყო რა ერქვა, ასობი პოლიციელებს რო იჭერდნენ. მარტო ეგეთი პოლიციელები ძაღლებს ეძახდნენ მაგას და ჩემი და გვაჯი რა შემთხვევაში შეიძლება დაგჭირდეს ეს დეპსის რა შემთხვევაში შეიძლება დაგჭირდეს და თუ შენ გინდა რომ რაღაც გარკვეულწილად დინამიურად დაამუშაო აუდიო მაგრამ ვერაფრით ვერ მოხდეს რომ ასე ჩაიპიზდოს ბოდიში ისე ჩაიპიზდოს აი წეღან რა ხდება ჩემი ხმა ისმის დიდი ბოდიში გაწყვეტინებთ კი. ანუ noise reduction-ივით გამოდის ხო რაღაც დონის მერე უკვე კომპრესორი. არა, noise reduction არ არის საერთოდ კომპრესორი. Noise reduction არის სუსტად. ხო, ძალიან ცუდად გვესმის ახლა შენი ხმა. ანუ შენ თავს რო დაუწეს საზღვარი და იმის იქით ვეღარ წახვიდე თუ რა. ეს მაგალითად დაგჭირდება თუ შენ კომპრესორს როგორც DSR-ს ესე გამოიყენებ. დაგჭირდება ამ უფლების მიცემა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ტიპს შეიძლება ძალიან მაღალი წამოწდეს და თლიფენს დაატყებინებს. იმას საშინლად ჩაკეცავს და დაბრიდავს და აჩლიფინებს. და კიდევ უამრავი შემთხვევაა, როდესაც შენ რომ უკვე მიიღე, მოგწონს ეს ყველაფერი, მაგრამ ერთ ადგილას ისე ხმამაღლა უტყავს ან რაღაც ბგერა ვარდება, რომ ის ძალიან იკეცება. და აი მაგის ლიმიტის დაყენება შეგიძლია, ქვედა ზღვარის დაყენება შეგიძლია რა. Noise reduction-ი. გასაგები. Men in Black-ში რო არის. აბა, მეგობრებო, ესე რა ქვია, შეხედეთ ამას. ეხლა თქვენ ეკრანს ხედავთ, თუ რას ხედავთ? კი, ეკრანსაც და შენს ხედავთ ცოტა პატარა. მართლა?
ანუ კი, შეხო ორი ეკრანი გაქვს ფაქტიურად, არის ვიდეოს ეკრანიც ხო არ გაქვს? ორი. ანუ შეგიძლიათ იმაზეც და ამაზე, ან მე არ მჭირდება რომ ეს ჩართო გამოვთო ხოლმე, ხო? არა, ხო. Full ეკრანზე ვხედავ, ჩვენს ეკრანს და შენც ვხედავ. ხო, okay, good. კარგი. ესე იგი, თითქმის ყველაფერი გავიგეთ აქ დიდები რაც არის მსხვილები ამ wet dry-ის გარდა. Wet dry არის კიდევ, ნახეთ, ესე იგი ხომ მორჩი და მოიცადე, მოდი make-up gain-ით დავაკომპენსიროთ, რომ მაკარგინებს ეს loudness. აი ასე. Okay. გესმით ხო? ზოგჯერ არის რომ დავაყენეთ რაღაც კომპრესია, რაღაც მომენტში არ მოგვეწონა და ძალიან დაკეცვა დაიწყო და ეს სიღრმით, იგივე depth control-ით შეუმცირეთ, შეუზღუდეთ უფლება. და ახლა გვინდა მაინც ამ მთელი კომპრესორი ცოტა მეტი მარილი მოგვივიდა, მაგრამ რო რაღაც სხვა რეგულატორებს შევეხედა, თქვა დაკლება დავიწყიან, threshold-ის დაკლება დავიწყიან, ratio-ს ცვლილება, რაღაცა შემეცვალა. ეს არ მინდა რომ აი ეს მთელი კომპრესორის ეფექტი დავაკლო. ასეთ შემთხვევაში არის ეს mix wet dry ეს. ასე შეგვიძლია გქონდეს თლიანად dry, ანუ არ მუშაობს კომპრესორი და აქეთ თლიანად wet და anything in between. ანუ ნებისმიერი setting-ი ამათ შორის ასევე შეგვიძლია რომ დავაყენოთ, ეს არის New York compression-ს ეძახდნენ ადრე, დაკომპრესირებული სიგნალის დაუკომპრესირებელში შერევა. ძირითადად გჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ დაუკომპრესირებელ სიგნალს რო ტრანზიენტები აქვს, ეგ მოგწონს. თუმცა ქვემოთ რო იკარგება რაღაცა ფედები, კიდევ რაღაცა წნევა, შეიძლება რაღაცა ამ კომპოზიციის თუ სიმღერის თუ რაც არის ამისი ნიუანსები და ჰარმონიკები, ესენი გინდა რომ ამოწიო. აკომპრესირებ ამათ კიწევზე, მაგრამ შენი ორიგინალური ტრანზიენტები ყველა გაკრეჭილია. და ეს არ მოგწონს. ამიტომ შეგიძლია ისინი უკან დააბრუნო wet dry mix-ით. ნუ ეს ძირითადად ეხა რაზეც ვისაუბრე, ეს ხშირად მასტერინგის დროს. გვაჯი, ეგ პარალელური კომპრესიისგან რითი განსხვავდება? ეს პარალელური კომპრესიაა. ხო, ანუ ეგ არის, ხო? ეგ არის, კი. პარალელური კომპრესიაა და ამითი აღწევრო რომ მიიღე რაღაც შედეგი იქედან ცოტა ორიგინალური ერთი ნაბიჯი რო დაიხიო უკან. უпростоრეთ რომ დაარეგულირო, რამდენი გინდა ეხა ეს. რამდენი რა დოზით გინდა ეს კომპრესია. ანუ ორი ტრეკი რო გქონდეს და ერთს კი, ადრე ეგრე შვებოდნენ, არ ქონდა wet dry და უბრალოდ აკომპრესირებდნენ და იმას ურევდნენ დაუკომპრესირებელში პირდაპირ mixing console-ზე, თქვა ორ არხზე დასვავდნენ, ერთ არხზე დასვავდნენ კომპრესირებელს, მეორეზე არაკომპრესირებელს და ერთმანეთში დამიქსავდნენ ამას რა. ვაფშე აი პირველი მასტერინგის პირველი ნაბიჯი არის, აიღე შენი ტრეკი და დედაუტირე კომპრესორით, იმენა გაანადგურე, კარჩე, აი საშინელება უკენი. და შეურიე დაუკომპრესირებელში. ნახე, აბა როგორ მოგწონს. რამდენი წილი რომელი მოგწონს რა. ეს არის first step of mastering. იმიტომ რომ ეგ დროს გამოჩნდება შიგნით რეებიც არის და აუცილებლად მოუხდება. აი, უნდა გადაწყვეტო პროსტა რა დოზით. თორე აუცილებლად გააუმჯობესებ შენ ტრეკს უკვე თუ არა აქვს ეგეთი რაღაც გაკეთებული. ხა თუ უკვე აქვს სამჯერ ეგეთი რაღაც გაკეთებული, მეოთხედ შეიძლება აღარ გაასწოროს და ზედმეტად რეზინის გახდეს. აბა კიდე რამე კითხვა ხო არა გაქვთ აქამდე როგორც მოვედით? და გისო ერთ კითხვას. თოსა? ესე იგი, ყავს ლიკა კითხვებში და ნიკოლასი, ხო? აჰა. ჯერ ერთ-ერთმა, აბა ჯერ ნიკოლას. ესე იგი, წინასწარ რო გააკეთო, თქვა თუ გაქვს მაგდენი დრო, რომ შალი ტრეკი გეინით აკონტროლო რაღაც ძალიან მინიმალურად, რა ბენეფიტს მოგცემს ეგ კომპრესორამდე? შალი ტრეკი რო გეინით აკონტროლო, ეგ იგივე threshold-ი რო ატრიალო. ხო, ანუ კომპრესორამდე რა ბენეფიტს გაძლევს? კომპრესორამდე თუ ტრეკის loudness-ი იცვლება, ყველაფერი იცვლება. ანუ თუ შენ კომპრესორი დააყენე და მე შეცვალე loudness-ი, ეგ იგივეა რომ არ შეცვალო loudness-ი და შეცვალო threshold-ი მხოლოდ. ესე იგი, კომპრესორის მუშაობა იწყება, როგორც კი მიაღწევს რა დავარქოთ ამას საზღვარი, ტამოჟნია რაღაცა, საბაჟო.
თუ რაღაცა პუნქტი, რაც ეძახიან მაგას, გამშვები პუნქტი. გამშვებ პუნქტთან უნდა მივიდეს. ისე არ მუშაობს კომპრესორი რა. ისე რასაკეთებს მაგაზე ვისაუბრებთ ხა მე დეტალებში და სხვა სიღრმეებში რო ჩავალთ. გამშვებ პუნქტამდე სანამ არ მივიდა აუდიო კომპრესორთან შეხება არ აქვს საერთოდ. როგორც კი მივიდა გამშვებ პუნქტთან, მაშინვე დაიწყო კომპრესორმა მუშაობა რის მიხედვით, როგორც არის დაყენებული ratio, attack, release, knee, depth და ასევე make-up gain. ნუ make-up gain-ი მე ამ ყველაფერს ხმას აუწევს ან დაუწევს. თუ შენ შეცვალე threshold-ი, ყველაფერი შეიცვლება, არა, ზღვარი გადაიწევს. შენ შეგიძლია threshold-ი ზღვარით მიუახლოვდე თვითონ ამ ტიპს, რომელიც უსაფრთხოდ იყო თავისთვის, ჯერ იმაში, რა ქვია, არ იყო, რა ქვია, ბათუმში იყო, არ იყო თურქეთის საზღვართან. შენ შეგიძლია რომ ჯვარი გწერია, საზღვარი გადმოუწიო და ჩააკითხო ბათუმში. ან პირიქით შორს წაიღო საზღვარი და ეს ვეღარ მივიდეს. ესე იგი შენ რაზეც საუბრობ, ეს არის თვითონ ამპლიტუდის, ანუ თვითონ წყაროს საზღვართან მიმართებაში ტრიალი. არაფერი სხვაობა არ არის მხოლოდ სიხმამაღლეშია სხვაობა, თორე კომპრესორის ეფექტში არანაირი სხვაობა არ იქნება, მაგის მაგივრად threshold-ს თუ დაატრიალებ. სამაგიეროდ მაგ საკითხს, რომელიცაც შენ ჩაერთე, პირიქით დავსვავდი. თუ იჩალიჩე და დააყენე კომპრესორი და დახარჯე ამაში რაღაცა 5-10 წუთი დაუშვათ, ხო? და მეტი თუ დახარჯე, ეხლა გენძრევა ცოტა, ესე იგი რაღაცას აფუჭებ და ეჩვევი. მერე threshold-ზე ხელის მოკიდება, ასე რაღაც შეცვლა, ან შემავალი სიგნალის ცვლილება, ყველაფერი წყალში გადაყრა არის. ყველაფერი სხვანაირად დაიწყებს მუშაობას. ან ფაქტობრივად დანგრევა შენი gain სტრუქტურის და კომპრესორი ეგ არის gain ერთ-ერთი gain სტრუქტურაა შენს mix-ში, შენს channel-ზე, შენს bass-ზე, შენს aux არხზე, შენს master არხზე და ასე შემდეგ. ეგ არის, გავეცი? კი. მადლობა. რისი მადლობა? ლიკა. წეგან კუჯიმ რო ცოტა ჩუმია შენი ხმა. მოდი ახლოს ანაუცი. ეხლა უკეთე. ხო, კუჯიმ როცა ახსენა სიხშირეები კომპრესორთან დაკავშირებით, შეიძლება ვიფიქრე რომ multi-band კომპრესორი ქონდა მხედველობაში. ხო, პროსტა ყველას ექნება სურვილი მაგაზეც რომ ვისაუბროთ. აუცილებლად multi-band კომპრესორი აგერ მოგეტყვით ორ წამში. არაფერი ფილოსოფია არ არის. multi-band კომპრესორი არის იგივე კომპრესორი, უბრალოდ შეგიძლია რომ შენი ტრეკი გახლიჩო რაღაც სიხშირეებად, პირობითად 500 ჰერციდან აგერ ბატონო ამის გვერდზე პირდაპირ ჩავარ. რაც ოზონს აქვს, იგივეა მე მგონი. ძალიან ბევრ რაღაცას აქვს multi-band კომპრესორი, აგერ ეს ხომ იყო კომპრესორი. ეს არის ზუსტად ამის მაკაცი იგივენაირი ჟღერადობის, იგივე ბრენდის, იგივე პრინციპის, იგივე ფუნქციების 4 ცალი კომპრესორია აგერ. ერთი პაჩკა Marlboro მომეცით და ერთი პაჩკა კომპრესორი. აგერ. მოდი დავაყენოთ. პირობითად 100 500. ესე იგი 100 ჰერციდან 500 ჰერცამდე დააკომპრესირებს ამ 4-დან ერთ-ერთი ზოლი. Всё, მეტი არანაირი ფილოსოფია multi-band კომპრესორში არ არის. On multi-band კომპრესორი შეიძლება იყოს 3-ბენდიანი, 4-ბენდიანი, 5-ბენდიანი, 30-ბენდიანი, ისეთი multi-band კომპრესორებიც არის, რომელშიც ესე ბენდებს კი არ ხედავ, მაგალითად როდესაც multi-band კომპრესორს ხმარობ, რამდენად ის არის სახიფათო არა, ცოტა ალბათ ძალიან კარგად, რაღაც სხვადასხვანაირ არის და აი თქვა ზღვარზე, როგორ სხვაობები რო არის ზღვარზე, ძალიან გამოსაჩენი არ არის, თორემ ის არის multi-band კომპრესორი არიან ტიპები, რომ აი რობერტ ბაბიჩი ამბობს, რომ მე multi-band კომპრესორს არ ვიყენებ, იმიტომ რომ რაც შევქმენი და რისი development-ის შევძელი mixing-ის დროს equalizer-ით და სხვადასხვა დამუშავებით, მაგითი ანადგურებ ყველაფერს.
მაგრამ მე არ ვეთანხმები, მე მესმის აბსოლუტურად მისი პოზიცია რა. აი multi-band კომპრესორი შეგვიძლია აი ჩემ პლეილისტში არ არის მაიკლ ჯექსონი, მაგრამ თანახმავა რომ ვაღიარო რომ გენიალური მუსიკაა და მის გარშე ვერ იარსებებდა მუსიკალური სამყარო. აი ეგეთი რაღაცა. ზოგისთვის არ არის ხელსაყრელი თუ ნახეთ როგორ არის თელი საუნდი არის აი ხედავთ ამას. აი ეს არის საუნდი. სინამდვილეში Matrix ნახე გაქვთ ხო? ტიპი რო უყურებს ეკრანზე პირდაპირ ციფრებს რო ხედავს ხო? როცა იხვეწები ბევრს როცა მუშაობ ხმასთან. ეგრე ხედავ ხმას. ნუ ბოდიში ცოტა ისე გაუნდის, მაგრამ მე ეგრე აღვიქვავ. აი ტალღას ღიღაში თითი შეყოდა იქ რაღაცა სემპლი გამოვაცალო ზე ვფიქრობ. და არა იმაზე როგორი ცოტა ტესლა კომპრესორი. არა, ეგრე არ უმრჩევლობ. უკვე ზუსტად იცი როგორ არ დახარჯოთ ყველა დრო არასწორ ადგილას toolset-ის ზენაში. რა თქმა უნდა, მთელი აუდიო ინჟინერიის წესები ოღონდ როგორ არის, იცი? რო გეჩქარება და ყველაფერს რო იყიდებ და შუქნიშაზე რო გადიხარ, ეგრე არის. ოღონდ იცი ის წესები და ამ ყველაფერს აფრინდები იყიდებ და მე 1000 ექსპერიმენტს აკეთებ და შეიძლება ზუსტად მაგ დროს ამზადებენ გრემის შენთვის. მაგრამ ამ წესების ცოდნა არის მნიშვნელოვანი რა. ხო, ესე იგი. გვაჯი, აი სიტყვაზე მართლა ხა კლასიკური რის რო ახსენე ფესტივალი. ორკესტრის შემთხვევაში უფრო მესმის რომ გამოიყენა კომპრესორი. ნუ ალბათ ძალიან ჭკვიანურად იმედიც არა. აი სიტყვაზე მხოლოდ პიანისტს რო ახმოვანებ და ერთი ინსტრუმენტი როგორც ფორტეპიანო. სადაც კლასიკურ მუსიკაში უმნიშვნელოვანესია მართლა ამ პიანოსა და ფორტეს და ძალიან ჩუნიანი მთელი პიანისტის ისე არის ხო მასტერობა რომ ეს კონდეს ძალიან დიდი ზღვარი ჩუმად დაკურის და ხმამაღლა დაკურის და აი ასეთ შემთხვევაში იყენებ კომპრესორს მაინც თქვა კი ასეთ შემთხვევაშიც უამრავ კომპრესორს გააჩნია სადმიდის ეს საუნდი თუ ეს როცა იწერ არა რა თქმა უნდა ხო თუ ვიწერ აუცილებლად ვიწერ კლასიკას თუ ვიწერ ნედლს ხო ისედაც ხო რა აზრი უნდა ქონდეს აი კლასიკას თუ ვიწერ იმდენად ნედლს ვიწერ რომ არის ესეთი soft clipping ფუნქცია როდესაც ვაიდა რაღაც მოხდა ძალიან მაღალი ხარისხის კონვერტერებში ლიმიტერი აქტიურდება როგორც soft clipper-ი უფრო სწორედ და გაზღვევს რომ არ გადაიტვირთოს მაგრამ ეგეც რაღაცა ნიუანსს ლის line სიგნალში აი მაგასაც გამორთულს დავტოვებდი თუ კლასიკას საერთოდ არაფერი არ მინდა შეეხოს ჩემ ტალღას ჩემი ტალღა როგორიც არის რომ გამოიცა ინსტრუმენტიდან მინდა ეგრევე ფოტოგრაფია და შევინახოს ზუსტად intact ხელუხლებელი ხო და მე უკვე თვითონ დამუშავების დროს მხოლოდ ერთ ფორტეპიანოზე ვსაუბრობ კი ფორტეპიანოზე ვსაუბრობ ყვები სადი თუ ეს ლეპტოპი გართოს ტიპმა ერთი ვაგონი კომპრესორი გჭირდება რომ იქ რო დაჯდა პიანისტმა და იქ ოთახში გამოაცემინა და იკაიფა ეგ ყველაფერი აიღოს მაშინ ეგ პიანინო და აბა დავიდეს რუსთაველზე ვერცა უნდა შეუფუთო აი ამ შეფუთვას ჭირდება ბევრი სხვადასხვანაირი კომპრესორი ჯობია რომ შეფუთო თორე ეთერი შეფუთავს ისე რომ გაანადგურებს გადაიტვირთება ან ჩუმი რაღაცები არ გაისმება ტიპი მივა და დაიწყებს ხმისაწევა დაწევას და всё მაგას ქვია რომ ვერ მოусმინა ტიპმა და ვერც მიხვდა რა მოხდა ვაფშე მაგრამ აი კარაქივით არ წავიდა მიხვდი რას გიხსნი შენ ისე უნდა მოусმინო რომ ტიპმა ჩართოს და თავიდან ბოლომდე არაფერმა არ ამოაგდოს მოსმენიდან გაიგოს პიანოზეც რაც იყო გაიგოს ფორტეზეც რაც იყო და აქ კომპრესიაც და მულტიბენდ კომპრესიას და ყველაფერი საჭიროა იმიტომ რომ დიდი ბოდიში რაღაც ხმა შემოდის ტელევიზორის მე მგონი ფაქტიურად არის ის და ვიღაცას აქვს ქართული წავარაუდოთ რაღაც ვიღაცას კონდა ჩართული და აღარ აქვს всё ეგ არის ოკეი როვა გავიმეორე რომ არის მოდა თუ პროსტა distracting რო იყო ნახევარი არის მოდა მე მგონი გავიმეორე რა სხვები პიანოზე ოკეი აკუსტიკური პიანოსთან მუსიკოსი დაჯდა და შეასრულა და რაღაც ცაჰილუ გააკეთა ცაჰილუ არის ავატარში რომ ვითომ ამ თმის
კოჩრით უერთდებიან ერთმანეთს და ამით იგრძნობენ ერთმანეთს. ანუ ეს შეგრძნება რომ დაამყარა და იქვე ოთახში, იმ ოთახში თუ დარბაზში თუ სტუდიაში გამოსცა ეს საუნდი მუსიკოსმა. ეხლა საჭიროა გავითვალისწინოთ, რომ ეს ამა უნდა დაუკრას რაღაცა სპიკერიდან. შეიძლება ეს სცენაა და იქვე უნდა დაუკრას PA-დან, ანუ PA არის public address, იგივე front of house სპიკერები, რაც მსმენელისკენ არის მიმართული. ან შეიძლება უნდა გავიდეს ტელევიზიით, რადიოთი, აი ლეპტოპით, ტელეფონიდან უნდა მოისმინოს ტიპმა. 20 კილო კომპრესორი ჭირდება ამას თქო. ოღონდ ესეთი კი არა, რომ smells like teen spirit-დან ირვანა და გაანადგუროს და დაბრიდოს. რომ სწორად შეიფუთოს და საკაიფოდ ადვილად მოსასმენი გახდეს ეს აუდიო. მე ძალიან მაგარი რაღაც მითხრა ჯონათან ალენმა, ეს არის ალბათ greatest ხმის რეჟისორი, ვისთანაც ჰქონდა ბედნიერება მუშაობის და ახალხანს მოკითხვა გადმომცა ნიკოლოზ რაჭველმა და გამეხარდა ძალიან, იმიტომ რომ ბევრი ავარდი აქვს. La La Land-ია ჯონათან ალენის დამიქსული და ები-როუდში მუშაობს 21 წელია. ჯონათან ალენმა თქვა, ჩვენი საქმე, როგორც აუდიო ინჟინერების არის not to get in the way. ანუ თუ შენ გესმის აუდიო ინჟინერმა ეკრეები გააკეთა, ესე იგი არ გააკეთა აუდიო ინჟინერმა კარგად. შენ ისე უნდა ქნა, რომ ტიპმა მოусმინოს მუსიკას რა. და ვაფშე არ შეიქნეს შემჩნეული იქ კომპრესორ ratio თუ რეები ვინ როგორ დააყენა. ისე უნდა მოასმენინო, რომ აი ეგრე დაუკრეს ტიპებმა ეს ტრეკი. ხო და აი მაგის თქმა მინდოდა, რომ იმ პიანოსაც ოღონდ ამ მეთოდით არა ქიმიური, არა რადიკალური ესეთი ქირურგიული დამუშავებით, არამედ შედარებით რბილად, ნაკლები ratio-თი, slow attack-ით და შედარებით slow release-ით, მაინც უნდა შეფუთო ეს აკუსტიკური პიანო იმისთვის, რომ ლაუდსპიკერში გაჟღერდეს და მით უმეტეს სტრიმში გავიდეს რაღაცა გინდა სატელევიზიო და გინდა ზუმის და მეორე მხარეს ტიპმა იკაიფოს. დასწა. შენ კითხვას გავეცი. იქ ისმე ძადიმობა აქ ალექსის ქონდა ტელევის რაღაცა ჩართული და ჩემი ხმაური იყო ის და დამიტული ვარ. მადლობა. კაი, საყვარელო. თუ ვერ კისა მომაწექი არ დამინდო კიდე მიუბრუნდები. მე მაქვს ერთი კითხვა. multi-band კომპრესორის, ანუ ზედა ბენდებს როცა ვიყენებ, სულ ძალიან გუდავს sounds და ანუ როგორც expanders ზედა ბენდებს ძირითადად ისე ვიყენებ ხოლმე და მაგაზე რას ფიქრობ? Clean mix-ზე ლაპარაკობ. expanders, ანუ კომპრესორი და expanderi ორივე ერთში ვერ იქნება. expanderi და gate შეიძლება იყოს. შენ ამბობ, რომ ან კომპრესორს, იმიტომ რომ კომპრესორს აქვს კიდე ესეთი პონტი, რომ გადააბრუნო ratio. აი ნახე 1 2. ანუ შეგიძლია რომ უი ამას არა აქვს, მაგრამ აუცილებლად აი დროუმერი რო არის. Soft-to-be drumeri მაგას აქვს. Expanderis ფუნქცია. Multiband-ია ეგ? კი. Really? წეგან ჩანდა ჩემთან ეგ პლაგინი, ხო? რაღაცა მაფეთქებს. კი, ოღონდ მე მგონი ზუსტად ის არ არის, რაც მე მინდა, ზემოთ არის. აი არ არის, მაგის დიდი ვერსია არის რა. Okay. შენ რაზეც საუბრობ, მსგავსი რაღაცა აქვს linear multiband compressors. აი. აქ შეგიძლია აქ ნახე range-ია. Range შეგიძლია გადააბრუნო. ეს ნიშნავს, რომ დაკომპრესირება კი არ მოხდება. პირიქით, აი თუ რაიმე არის რაც იკეცებოდა, მოდი აი ესე ვქნათ. პირიქით გაზდის დინამიური დიაპაზონს, ხო. ძალიან დალმიქსებში ძალიან მომწონს ეგრე როცა ვაკეთებ. ნახე, შენ რო თქვი, რომ ასე ვერ შვებიო და ეხა ასე შვებიო გუტოპიაა, რა ვიცი, როგორ რა გითხრა. ანუ ამბობ, რომ ისე არ მომწონს თორე ასე ვერ შვებიო და ამიტომ ასე ვშვებიო. ანუ ტიპიკუტებოდაო და ვერ გადავარჩინეო და არა, ანუ просто როცა ვაკომპრესირებ, უფრო მიქსი ხდება, უფრო დაგუდული და მირჩენია, რომ როგორც ექსპანდერი ისე გამოვიყენო, ან საერთოდ არ გამოვიყენო ზედა ბენდები.
ხო და ეს არ არის ექსპანდერი. ექსპანდერი ვაჯი, შენ ხმას ცოტა ვერ აუწე? კომპრესიით. იმდენი რაღაც დავიდე რომ გაქრა. Sorry guys. მოდი მე მაგრამ მე როგორ გაჩვენოთ. ეგოისტური გამოვა. კაი თემა ყოფილა, ესე იგი კომპრესორი, გვევასება, ხო? არ გვევასება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. და თამით და ეს ეს ვიცი. ეხლა შენ სტუდენტებს ეცოდინებათ. ძველი შეთქარი, მაგრამ დღეს თუ გუშინ რამოდენიმე დღეს წინ ისევ ამოვაგდო ამ music producer memes-მა. ესე იგი, მე ისი ჩვენებაც მინდო და სიამდვილეში დაბრუნდა ხო ჩემი ხმა? აუ ხო, ხა ისმის გვაჯი ძალიან არის მოდა თურმე. ჩამივარდა შეიძლება ეს მიკროფონი ნაცარში. აი ექსპანდერი როგორ მუშაობს, ჩემო კარგო, მე ავიღებ მაშინ არა, მოდი ის იგივენაირი ეს ლურჯ ფრინველებს აგერ. აი, ასე მუშაობს. მაგალითად, თუ ჩემ სიგნალის წყაროს აქვს რაღაცა სისინი, ან რაღაცა ნოიზი, რომელიც მინდა რომ გავაქრო. აი, ეს არის ექსპანდერი. ესე იგი, რაღაც ზღვარის ქვემოთ საერთოდ შემიძლია აღარ ისმოდეს. ან depth-ით მივცე რაღაცა აი შემიძლია depth-ით არ მივცე უფლება ვაფშე რომ იმუშაოს. ან დავავალო რომ რადიკალური expansion-ის მუშაობის ეფექტი რო არ გაისმას აუდიოში. მხოლოდ იმდენით შევამცირებინო, სადაც არ მჭირდება, თუ -6-ზე დავაყენებ, ესე იგი გავანახევრებინო. ესე იგი, სადაც არ მჭირდება, იქ ოდნავ თუ ისმოდა ნოიზი. ახლა იმის ნახევარი გაისმება. ან იმის მეოთხედი გაისმება. აი ასე. ხო და ამას არ აქვს შეხება კომპრესორთან, ამიტომ ვერ მივხვდი, რატო მაინც გამოდმებით გაიძახდი ექსპანდერს. ასევე ერთ რჩევას გაიკეთებთ, ეგრევე რომ მიახდით multi-band კომპრესორს არა, ჯერ ისა. ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული გამოსაყენებელი და სასტიპები იბნევიან არის ერთნობიანი და ორნობიანი კომპრესორები, ამასთან ვერ ხვდებიან რა გააკეთონ, არა და ფიზიკურად ეგეთი აგრეგატებია უძვირესი. სიტყვისათვის LA to A მოდი დავადოთ. აი ეს არის ერთ-ერთი უძვირესი ფიზიკურად ესეთი LA to A ქვია. $3,500 ღირს ერთი არხისთვის, ან ორი თუ გინდა 7 გამოდის. პლუს ჩამოთანა და გამბაჟება. ხო, აი აქ არის ძალიან რთული შემდგომში ბევრს ვერაფერს ვერ შვები, მაგრამ თუ სწორად დააყენებ ამ კომპრესორს, ნამდვილად სულ სხვა შედეგი დგება შენს აუდიოში. ხო და მე დაუბრუნდები ჩემს აღებულ გეს, მე არ ვიცი რამდენი ხანი უნდა იყოს. რამდენი ხანი უნდა იყოს ნასწა? ой, ნასწა აღარ არის. ოკეი, კაი, გავაგრძელოთ. ესე იგი, მე რაზეც მინდოდა უფრო გამახვილება ყურადღების, აქ რაღაც აი ეს გამორთო თუ რეგვიანებდა ჩემი ხმა. არის სულ სხვა ჭრილი კომპრესიასთან მიმართებაში. ეს არის სხვადასხვა კომპრესორი, რომ სხვადასხვანაირად მუშაობს, რადიკალურად სხვადასხვანაირად რომ მუშაობენ, ერთი და იგივე სეტინგები რომ დააყენო მაინც. აი ამაზე მინდოდა ყურადღება გამემახვილებინა. ის ტიპები, ვინც უარს აცხადებენ multi-band კომპრესიაზე, ეს ადამიანები ძირითადად ამითი აკომპენსირებენ, რომ სხვადასხვა კომპრესორი სხვადასხვა სიხშირეებს სხვადასხვანაირად ეპყრობა. Handling ქვია ამას რა.
ამ კონკრეტულ კომპრესორს, ეს არის digital რაღაც პროგრამა, რომელიც მოიცავს ბევრ სხვადასხვანაირ კომპრესორს. არის ესეთი ალგორითმი smart. ეს smart როგორია ხვდები? აი ზედმეტი კომპრესორის გამოყენების სკილები რო არ აგაქვს და თვითონ ცოტა Range Rover-ივით არის რა. ძალიან კარგად თუ არიცი მართვა როგორ შეხვიდე მოსახვევში, ცოტა გვიან თუ დაიწყე დამოხრუჭება, მაინც არ დაგამტრევს. დაგაზონე და თუ შეეჯახე, იმიტომ მომყავს ეგ მაგალითად მე შევეჯახე Range Rover-ით სასიკვდილოდ და წავედი იქიდან ჩემ ფეხით სახინგლეში და ამიტომ გონია რომ ეგეთი მანქანაა. ესე იგი, თუ შეეჯახე, მაინც ასე ვთქვათ, რაღაცა რბილად ხდება ეს ყველაფერი. აი ეს არის ეს smart, რომელიც გამოდის, რომ შენ რა დავალებებიც მიეცი threshold-ით, ratio-ით, ეთიკით, release-ით და დანარჩენი რეგულატორებით, დანარჩენი ფუნქციებით, თლად ისე კი არ იქცევა. კიდე რაღაცა მუსიკალურ ქცევას, კიდევ რაღაცას რომ ხმის ტალღის ნახასში ცვლილება შეიტანოს, კიდე რაღაც twins იყენებს. საერთოდ ციფრული კომპრესორები არ არის მოდაში. ფიზიკური კომპრესორი, როგორც hardware-ი, ციფრული არსებობს უძვირესი. ანესაც რო არ არსებობს. ვაისი. ერთეულია. როგორ? ვაისი რო არის თეთრი კომპრესორი. ვაისი. $12,000. აბა მეორე მითხარი ეგეთი. მეორე არ ვიცი, ვაისი ვიცი. ყველას არ არის კიდევ, აი. ამაში წერია, ეგეთი. ეგ კი. ლაიცენსი უნდა. ეს არის TC6000-ის მხოლოდ პულტია, ოღონდ ის თვითონ პროცესორი სხვაგან არის და ისიც კიდე ორი ნაწილისგან შედგება, ეს არის კომპიუტერი ცალკე და ცალკე კონვერტერი. ესე იგი, ერთი აგრეგატი მუშაობს ხმა როგორ აციფრულოს და გადმოვა ანალოგოს. როგორც მეორე აგრეგატი მუშაობს, რომ ეს ციფრული ეფექტების ალგორითმები დათვალოს. და ეს არის ამ ყველაფრის მართვა touchscreen-ით და ფეიდერებით. ხო და რითი თქმა მინდოდა, რომ ციფრული პროცესინგს სულ ფეხებზე კიდია შენი ტალღა ხა მუსიკა, ფორტეპიანოა, მეცო-სოპრანოა თუ რა არის. და ამიტომ შეუძლია რომ თამამად ის ხაზი სხვაგან წაიღოს, ხმის დამხატავი კარდიოგრამა სხვა მიმართულებით წაიყვანოს რადიკალურად, რა. და ანალოგურ კომპრესორს არ შესწევს, ანუ ცუდი ანალოგური კომპრესორიც კი ეგეთ distractions, ეგეთ რადიკალურ მოხვევას და damage-ს ვერ მიაყენებს აუდიოს რა. თუმცა ხელნაკეთი, დაკალიბრებული, განსაკუთრებით მაღალი ხარისხის და იშვიათი დეტალებით წარმოებული აგრეგატი კიდევ უფრო რაღაცა ცეკვავს ეს ტიპი ხვდებით? და უფრო თესლი ილეთები იცის იმისთვის რომ თქვენი აუდიო დარჩეს ყურისთვის სასიამოვნო ჟღერადობის. ეს ბევრი 1000 ნიუანსია ჩადებული. უძველესია მაგალითად ესეთი კომპრესორი ქვია Fairchild. ეს არის ალბათ ყველაზე ძვირი კომპრესორი, რაც შეიძლება რომ კონდეს. Money can buy. Ой, ნახე როგორ დააგვიანა ჩემი ხმა ეგრე. Okay, let's go DSP. Okay. აი ეს არის. ფიზიკურად ეს ტიპი გამოიყურება აი წამით უნდა გავწიო ზუმი რომ შეგახედო. ნასტია, წერან გეკითხებოდი და ვერ დაგინახე, რამდენი ხანი უნდა უგრძელდებოდეთ? თავისუფლება გვაქვს 1 საათიდან მაღლა რამდენიცე. Okay, ანუ we can go on. Yeah. როგორც გქონთ თავს ისე. მოდი, როგორ გამოიყურება მინდოდა რომ მეჩვენებინა, აი აგერ მაგალითად. არა ვიცი, ზუმდება, ეხლა რო ვაზუმებ, მოვიდა ახლოს? არა, ალბათ. ეს ჩემი ეკრანი დაზუმდა. ანუ ის გამოვიდა რა, Google-ი არის რაღაც, ბრაუზერი გამოვიდა და მიზუმებით არა. კი. ხო. აი ესეთია დაშლილი,
ესეთი აწყობილი ოღონდ ეს ალბათ ის არის recreation. ეს გავს ძველს. $40,000 ვერს. რა მაგარია. ხო გინდა. ამას რო ყიდულობ ეგრევე ილონ მასკს შენი სახელი მაგიდაზე ფურცელი უდეს, სადაც სახელები წერია და შენი სახელიც წერია ეგ. ნუ ხუმრობ, ესე არ არის, მაგრამ აღრიცხვაზე აყავთ, რომ ვიღაცასთან ცხოვრობს ჯოკონდა. ამ დონის ძვირფასი ნივთია თუ გაქვს ძველი ვინტაჟური Fairchild კომპრესორი. ეხლა გეტყვით რისთვის არის საჭირო. მე აი Waves, Soft Tubes, Plugin Alliance და ვიღაც ტიპებს რომ მოუნდებათ ამ კომპრესორის პლაგინის გაკეთება, მოგაკითხავენ და შენ კომპრესორს დასემპლავენ. ანუ აღწე და აზომავენ შენი საკუთარი შენი კუთვნილი კომპრესორის ქცევას, იმიტომ რომ შენ გაქვს უნიკალური დივაისი. ამაში 22 ლამპა აყენია თუ არ ვცდები შირა. გარედან აქვს უსირცხოთ მირჭობილი, აი ტრაკი ასეთი აქვს. ჯანდაბაა რა. არც კენონი არაფერი. მავთული მეაბადა სახრახნის სიტიგივატორგით უნდა დაუჭირო. ეს არის დღემდე უძვირფასესი ნივთი მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა 60 წლის წინ გამოიგონეს. ეს იყო უტყუარი და ყველაზე საჭირო დივაისი ვინილის მასტერის გასაკეთებლად. არა და არაფერი კონტროლი არ აქვს. მოდი შევხედოთ რა აქვს. Input gain-ი, ეს იგივეა რაც threshold-ი. ოღონდ ნახეთ, წეღა რომ მოვყევი საზღვარზე, გამშვებ პუნქტზე, თვითონ ზღვარი კი არ მოძრაობს. Input gain-ით შეგიძლია ამ ზღვარს მიაახლოვო შენი საუნდი, შენი არსებული ამპლიტუდა, შენი არსებული დინამიური დიაპაზონი, ან მოაშორო. მიხვდით ხო? ესე იგი input პირიქით არის. threshold-ი არ მოძრაობს, input gain მოძრაობს. აი ნიკოლასმა რო თქვა, რომ აუდიო რო დავწიო. აჰა, ეს შეება მაგ აუდიოს აწევას და დაწევას. შემდეგ არის კიდევ აგერ თვითონ threshold-იც მოძრაობს, ხო? თვითონ threshold-იც მოძრაობს, input gain-ითაც არეგულირებს შენს აუდიოს threshold-თან მიმართებაში და აქვს კიდევ time constant. სხვა არაფერი, ანუ კიდევ აქვს უბრალოდ ეს time constant არის უბრალოდ ქცევა, ეთიკი და რელიზი კი არ არის ცალკე. მთელი ამის ცეკვის რითმია, ასე ვთქვათ. ამ ტიპს შეეძლო, ესე იგი, იმ 22 ლამპით თუ რაღაცით კომპრესირება, იგივე ამ კომპრესორის ავტომატიზირებული უხილავი ფეიდერის მოძრაობა, იმდენად მუსიკალურად, რომ რაც არ უნდა შეუშვა, აქედან გამოსული იდეალურად მუსიკალურად ჟღერს იმისთვის, რომ მე გაპრესო ვინილზე. ანუ ძალიან მოწესრიგებულია და შემდეგ ვინილზე რაღაც პრობლემები არ ჩნდება. ამის სტერეო ვერსიას, ну, რა თქმა უნდა, ის დიდი ვერსია სტერეოა, მოდი იმას ფიზიკურად შეგახედებთ. ან დავდგები და იმას დავადებ ახლა მასტერზე. კაი, მოდით აი აქ. Fairchild. ნახეთ, lat და vert რო აწერია. ეს ვინილის ნემსია. ასე და ასე. ანუ სტერეო ხო იცით როგორ გაგიგიათ ალბათ როგორ იპრესება. ეს მოძრაობა არის ერთი არხი და ეს მოძრაობაა მეორე. სწორედ ამიტომ არის ვინილზე გაპრესვისთვის იყო საჭირო დაბალი სიხშირეების დამონოება ჩანაწერში, რომ არ გადახტეს ეს ნემსი ამ დაბალი სტერეო სიხშირის საკეთებლად ნემს უკვე უცნაური ზემოთ ქვემოთ ახტომასთან ერთად მარჯვნივ მარცხნივაც ზედმეტი მოძრაობა უწევს და თან არასინქრონული და ამ დროს შეიძლება რელსიდან ამოვარდეს ეს ტიპი. ისეთი რაღაც ჩაწერო, რომ არ დაუკრას ნორმალურად და ადვილად დასკიპოს. ეს ლატვერტ არის ვერტიკალური და ლატერალური მოძრაობების კონტროლი. მონოსტერეო არის რა, ასე ვთქვათ. მიდი და მიდ ზონა და სტერეო ზონის ცალსაკე კომპრესია. ესე იგი, იმას ხვდები, რომ არაფერი განსაკუთრებული პარამეტრი ფუნქცია არ აქვს, მაგრამ რაც არ უნდა შეუშვა, გუდაიზერია რა, აუმჯობესებს დრამატულად, იმით რომ თვითონ აქვს რაღაცა უცნაური ბევრი ელექტრო სტაბილიზატორ რეგულატორი, რომ ეს ტალღა როგორიც არ უნდა შეუშვა, გალამაზებული, გაპრანჭული მაკიაჟით გამოვიდეს ეგრევე რეალურ დროში აუთპუტზე. ესე იგი 22
თითო არხი დაახლოებით 11 ლამპის პროცესინგში გადის და მაგარი დაზღვეულია. ესე იგი, აქ კი არ არის რომ რამდენი ესე იგი ვთქვი, რაღაცა ratio აყენია 5:1-ზე და შესასვლელზე ცვლილება 5 გამოსასვლელზე იქნება 1. არა. აი, იმის დამიხედვით თუ რამდენია შესასვლელზე ცვლილება, სულ სხვადასხვანაირი რაღაც მოხდება გამოსასვლელზე. Fixed ratio არა აქვს, ესე იგი. არც fixed attack და release time-ი არა აქვს. მეტნაკლებად თუ ჩქარი ტრეკია და ნელი ტრეკია, მაგის სიჩქარეები აქვს. ანუ რეალურად სიჩქარე კი აქვს, მაგრამ ვერ გააფუჭებ ამითი აუდიოს. პრინციპი ეგ არის. შეგიძლია რომ დრამატულად გააუმჯობესო, მაგრამ ვერ გააფუჭებ. გაფუჭებული შეგიძლია კეთილშობილო, ასე ვთქვათ. აი ესეთ დეტალებს მინდა რომ მიაქციოთ ყურადღება, რომ სწორი ტიპი თუ შეარჩიე, ზედმეტი რაღაცების ტრიალი არ გჭირდება. და დაუბრუნდები ახლა აგერ ამ smart ფუნქციაზე რომ შევჩერდი, აი smart დაახლოებით ეგეთ რაღაცას აკეთებს. რასაც ეს Fairchild-ი გვთავაზობდა, ესე იგი ჭკვიანურად იქცევა, განა მხოლოდ რა რეიში რაც დავაყენეთ, მიდი ჩატენე საბარგულშიო, მართლა საბარგულში კი არ ტენის. თუ რაღაცა. აზროვნებს მუსიკალურად და ყურისთვის acoustically friendly ტიპი მეძრობა. შემდეგი ვერსია ამავე კომპრესორის არის RMS. როდესაც საშუალო არითმეტიკულს, ანუ დაახლოებით სადაც ყველაზე ინტენსიურია წნევა და დინამიკის ცვლილება, იმ ადგილით ხელმძღვანელობს. ეხლა ნახე საერთოდ არ აკომპრესირებს. ესე იგი, smart-ზე აკომპრესირებდა, RMS-ზე რო გადავიყვანე, ნახეთ, აღარ მუშაობს ეს კომპრესორი, იმიტომ რომ ელოდება, რომ მე რაღაცა ავყვირდები და აი დიდხანს თუ იქნება ეს ყვირილი და ბევრი გადაცდომა თუ იქნება -20-ზე, მე მომაქცევს ყურადღებას, ისე არ მაქცევს ჯერ. ტრალი ვარ ქუჩაში ვატრაკებ, მაგრამ არ მიჭერენ, იმიტომ რომ არაფერს ისეც არ ვაშავებ, ხმაურობ პროსტა. შემდეგი არის average. და მე არის peak, საერთოდ არ დავიწყებ, არის peak, რა თქმა უნდა, peak-ებთან მუშაობს, ანუ მარტო გამომხტარ რაღაც წვეტებს მოაჭრის. Fast არის შედარებით უფრო ჯეკი ჩენივით მოიქცევა. სწრაფი მოძრაობები ექნება უფრო და მუსიკალურ, თავისთავად ორიგინალურ დინამიკას თლად წაართმევს. მიხვდით როგორი ნიუანსები? აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეს ძალიან კაი კომპრესორია, ხოთაშორის თითქმის ყველა ჩემ პროექტში არის. თუ რაღაც ზედმეტი ამ კომპრესორს აქვია, რომ დავაყენოთ ჩვენ. ეს არის პრო კომპრესორი და მხოლოდ Pro Tools-ში. გასაგები. მხოლოდ Pro Tools-ის არის. რომ შემოგთავაზო მაგვარი რაღაცა, ვფიქრობ ახლა. ხო, რო Ableton-ზე დავაყენოთ რა. რო Ableton-ზე დააყენოთ. ვაი დედა. ასეთი თესლი ვერ. ყველაზე მიახლოებული ამასთან კომპრესორი არის ასაკით ამაზე 15 წლით დიდი. არის Air Compi. იგივე Renaissance კომპრესორი. და ეს Fairchild-ი მხოლოდ ვინილის არა, მხოლოდ ვინილის არ არის. Fairchild-ი არის, ესე იგი, კომპრესორი, რომელიც ცოტა აჩონჩხლივ, ანუ შეიძლება უკვე ნორმალურად მჟღერ მიქს, კიდევ უფრო მუსიკალურ არბილ თანაბარ ტიპს გახდის და მოგცემს საშუალებას, რომ კიდე აუწიო ხმას, ისე რომ საქმე არ გაფუჭდეს. ესე იგი. Air-Comps ვეძებ და რა არ მაქვს. Subfilteris კომპრესორი არ ვარ გაიგებს საქმისთვის. ამას აქვს მაგალითად ორი რეჟიმი. ხო, ნუ იმას ვერ შევადარებ. ოპტო და ელექტრო. ოპტო მუშაობს როგორც ოპტიკური, ელექტრო მუშაობს როგორც VCA ელექტროკომპრესორი. ხა მაგაზეც უნდა მესაუბრე. კიდე აქვს რეჟიმები, ნახე, smooth და warm. Smooth არის უფრო თანაბრად რა დავალებასაც მიცემ იმას გააკეთებს და warm არის რაღაცებს გაატარებს რა. ხვდები, რაღაცა შუტკებს გაუტარებს თუ რაღაც აპატიებს რაღაცებს და უფრო ჯიგარი ტიპი იქნება. ესე იგი რაღაცებს თლიანად არ წალეკავს. არის კიდე ARC აქვს. ნახეთ, ARC არის automatic release control. ARC-ი თუ გაქვს ჩართული რილიზზე რა გიყენია, მნიშვნელობა არ აქვს. რილიზი თვითონ გადაწყვეტს, რამდენ ხანში დაბრუნდეს უკან სახლში.
და ARC-ის დროს რელიზის სახში ბოლომდე არასოდეს არ ბრუნდება. აი, რაღაცა ჩქარმოძრაობას აკეთებს რო უკან დაიხიოს და მე ძალიან ნელა მიდის სახლისკენ იმ იმედით, რომ შეიძლება ისე უცებ საპირისპირო მიმართულებით გაქცევა დაჭირდეს. მეგხვდით? გასაგები. აი დაახლოებით ეგეთი რაღაცაა ეს ARC, მაგრამ ამ ნივთს ჯერ რეზოლუციას შეხედეს როდინდელ ეკრანებზე გათვლილი. ამას მაინც ვერ შევადარებ ამ Pro Tools-ის. ხო, ნუ ეთყობა ეგრევე რომ შეხედავ რომ. ხო, ამას ვერ შევადარებ. ოკეი, მოცემთ მახსოვს. მაგრამ დაახლოებით ეგ არის რა, რაღაცა მეტი ფუნქციებია. აი, თუმცა თქვენ ერთ კომპრესორში არ გექნება ეს, მაგრამ მაგიტომაც მოსინჯავს სხვადასხვა პლაგინებს, გეცოდება რომ რომელიღაცა არის გიჟივით შქარი, რომელიღაცა არის შედარებით რბილი და ნელი და არის კიდევ რომ შენ შეიძლება რაღაც 1 დეციბელით აკომპრესირებ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან გაუმჯობესებას უკეთებ შენ ტრეკს. შეიძლება 1 დეციბელით აკომპრესირებ და თან ნელა მეორე კომპრესორით შეიძლება ასევე 1 ან 9 დეციბელით აკომპრესირებდე ოღონდ ამჯერად უკვე ჩქარა და უშვებდე ხელს ნელა. ხო, აი თეორიულად ვიცი რომ ეგეთი ჯადოქრობები არსებობს. არა, ხო და ეგ არის უბრალოდ ფსიქოლოგიური პონტი, ეგ უნდა გადალახო და უნდა დაადო და ქნა ეგ. და დააკვირდე თუ არის ხო, ნუ რა თქმა უნდა გქონდეს კარგი სპიკერები, მოწესრიგებული ოთახი, რომელშიც დაახლოებით 1 წელი იცხოვრე და ყველაფერს მოусმინე ამ ოთახში და იცი და სწორად ხედავ ფერებს. მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლია, თორე ძალიან ადვილია რომ დაგოიმდე და გეგონოს რომ კომპრესორს ასწორებ და ისევ რომ შეეჩვია რაღაც ხმას და უბრალოდ მოგწონს მე. ხო, როგორც ვიცი კომპრესორზე აი აი უცებ უნდა გააკეთო რაღაცეები რა, დიდი ხანი არ უნდა ეჩალიჩო, იმიტომ რომ მე უკვე ტყულდები და ყველაფერზე. ეკვალაიზერზე, აი რაღაც ეგეთ რაღაცეებზე, ხო? ხო, ნუ თუნდაც რაღაც მუსიკას რო წერ და რაღაც მელოდიას რო ეჩალიჩებ 1 საათი და მე ისე გიჯდება ყურში რომ უკვე გონია რომ მაგარი არის და მე მეორე დღეს უკვე აღარ არის ესეთი კარგი რა. შეიძლება მეორე დღესაც კარგი იყოს, მაგრამ ნუ ყური იღლება და ალბათ მაგით. უფრო ეჩვევა რა და თან ხო და ობიექტური ვეღარ ხარ რა, შენის მიერ გაკეთებულ რაღაცებს. ხო, აი. გვაჯი, ამ კომპრესორს აი ეს არის ჩემი პასუხი, ხა რაზეც ბაზრობდით. ჩანს ჩემი არის ესეცილო? კი. ესეც ნანახი მაქვს უბრალოდ. შენ ხა ლიკა რა შენ რაღაცა დიდ Tesla სტუდიაში ხარ მუშაობ, დიდი პულტია იქ. დაჟე რო ჩაწერო S6 time lapse აგდებს როგორ ეწყობა ეგ პულტი. მაშინ ჯერ ეგეთ ოთახში იყავი. ხო და რას ამბობდი? გვაჯი, იცი რა მინდოდა რომ მეკითხა? ამ კომპრესორს აი ხა Pro Tools-ში რაც გვაქვს ჩართული. მიქსინგის დროს იყენებ ხოლმე ხშირად, ანუ სხვადასხვა ინსტრუმენტებზე თუ მასტერინგის დროსაც იყენებ და მარტო მუსიკაზე თუ დავუშვათ აი voice over-ზე, დიალოგებზე, ყველაფერზე შეგვიძლია? კარგია, მოსახერხებელია ყველაფერზე ვიყენებ ამ კომპრესორს აბსოლუტურად. თუ მინდა რომ აი შენ ხარ როგორ კითხავს მისავრ, იცი მაგა artwork-ას რაზე იყენებ? რასაც მოერგება ყველაფერზე და შეიძლება მოერგოს ნებისმიერ რაღაცას მანქანათ მშენებლობიდან დაწყებული, რა ვიცი. არ არის ეგეთი რაღაც. აი ნახე, მოდი, სხვანაირად გავცემ შენ კითხვას პასუხს. ახლა ჩემს ხმას მე გავუკეთებ ჩემს საყვარელ დინამიურ პროცესორს, ეს არის ერთ-ერთი ბოლო პერიოდის ინვესტიცია, ანუ ფულიერშიც დავხარჯე, MCDSP Dialogue Processor. ეხა ეს რო წამართვა ძალიან გამიტყდება, განსაკუთრებით თუ ფილმზე მუშაობ და დიალოგის კეთება თუ დამჭირდა. მაგრამ ხო, ეს არის ეს იყო ფიზიკური hardware-ი, device-ი. ნახე როგორი არაფერი კონტროლი არ აქვს. 5 threshold-ი აქვს და ამ ზოლების ჩართვა გამორთვა. ნუ ვითომ 5 ბენდიანი multi-band კომპრესორია, მაგრამ არაფერი კონტროლი არ აქტივს რა. უთოა რა, აუთოვებს. და რომ არის გაკეთებული ოსკაროსანი ხმის რეჟისორის და MCDSP-ის კომპანიის არა, MCDSP-მდე კიდე რაღაცა კომპანიის ერთობლივი შრომით
ამ ხმის რეჟისორისთვის დაამზადეს ისეთი device, რომელშიც ინგლისურენოვანი დიალოგი რო შეუშვა, გამოსასვლელზე არაფერი ასობ, გერა თუ რაღაცა თვალში არ მოხდება და თვალს არ წაკთხრის და დაუმზადეს ამ ტიპს ეს hardware-ი. და შემდეგ MCDSP-მა პლაგინების ერთ-ერთმა ძლიერმა კომპანიამ ის hardware-ის პორტირება მოახდინა ანალოგში და რეკლამას ეს თვითონ ეს ხმის რეჟისორი უკეთებს, არ მახსოვს სახელი. მაგის გაკეთებულია მაგალითად Black Hawk Down Ridley Scott-ის. თუ იცით ეგეთი ფილმი, ოსკარი აქვს ორი ოსკარი აქვს, მე მგონი ხმაში თუ რაღაცა, mixing-შიც აქვს და editing-შიც თუ რაღაცა ჯანდაბა რა. ძალიან მაგარი საუნდი აქვს ამ ფილმს. ხო და ნახეთ, dialogue processor-ი ქვია, კინო mixing engineer-ის ასე ვთქვათ, დაკვეთით გაკეთდა და შევედით music, bass, drums, electric guitar, flute, saxophone, snare drum. მიხდი? ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. ის რომ მარტო დიალოგის არის და ეს მარტო გიტარის არის, ეგეთი რაღაცები დიდად არ არსებობს. თუ ისეთი ერორი თუ რაღაც არტეფაქტი აღმოჩნდა ტრეკში, როგორც უფრო ხშირად დიალოგში ჩნდება ხოლმე, მაგრამ ამჯერად ეს snare drum-ია, ასევე შეგიძლია იგივე ნიმესილი დაალევინო, ანუ ჩემი საყვარელი tool არის ეს ინსტრუმენტებზეც და არა მარტო დიალოგზე. მივხვდი რა მოყვევი? კი, გასაგებია. ხო, აი ესეთი პონტია მოკლედ რა. ის რომ ეს არ გამოიყენო. ხო, ამიტომ არის ერთწლიანი ჩემი კურსი. რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია უნდა გადახარშო და მერეც გაუკვალავში ჩამოსრიალება გიწევს. ოღონდ მერე ძალიან ბევრ გაუკვალავში უკვე ნასრიალები ხარ და სავარაუდო მოსალოდნელი კომბინაციები დაბრკოლებების ბევრი იცი. მაგრამ მაინც შეიძლება რომ დაეცე, მეც ვეცემი ხოლმე, თქვენ რა გონიათ. ხო, ესე იგი, ეს ბევრნაირი ქცევა კომპრესორის ნახეთ, ხო? VCA და optical კომპრესორიც განვიხილოთ მაშინ. ოპტიკური კომპრესორი არის მაგალითისთვის ისევ LA2A-ის ჩართვა. LA2A არის ოპტიკური კომპრესორი. ამას აქვს ფოტოელექტრო LA2A optical cell. აი ესეთი უცნაური აგრეგატი, აი ეს LA2A თვითონ დაშლილი როგორ გამოიყურება. და ეს არის ეს ფოტო, თლად დაშლილი გამოჩნდა, აი ნახეთ. ფოტოოპტიკური ის არის, რა ქვია, სენსორი. აი threshold-ზე ხო ვისაუბრეთ, threshold-მა ხო რაღაცა სიმძლავრის დროს უნდა უთხრას დავალება მიცეს კომპრესორს დავაი, всё მომიახლოვდა ეს ტიპი და დაუჩაგროთ, ჩაუწიოთ ხმას. ეთექის სიჩქარით და მე რელიზის სიჩქარით გავუშვათ და იმდენი ჩაუწიოთ, რამდენიც ratio-მ გადაწყვიტა, ratio-ზე რაოდენობამ. მაგრამ თვითონ ამათ შორის კომუნიკაცია როგორია thresholds და აღმასრულებელ დეპარტამენტს ავტომატიზირებულ fader-ს შორის, მაგას განაპირობებს ეს ფოტოოპტიკური ამპლიფაიერი. სხვა შემთხვევაში VCA-ია კომპრესორი, რაც ნიშნავს, რომ იქ უბრალოდ ვოლტმეტრი აყენია აუდიოზე, ვოლტებში ზომავს, ჯერ მოდი ფიზიკური device-ი წარმოვიდგინოთ. ესე იგი, ვოლტმეტრი აყენია ჩვეულებრივი ისრიანი, დენ ზომავს და თუ ამ დენმა მიაღწია იმ რაოდენობას, რაც ემთხვევა threshold-ით მითითებულ ზღვარს, всё, იწყება ამ მოდიფიკაცია. მიხვდით? და ფოტოოპტიკურში დენს კი არ ზომავს, ამაში დიოდი ნატურა ინთება მოკლედ რა. და მეორე ტიპია, რომელიც ამ ნატურის ანთება ჩაქრობას აკვირდება. მეტ სიმძლავრეზე მეტად ინთება ეს ნატურა და ეს ნატურა იწვევს ერთგვარ რაღაცა delay-ს, რაღაცა თესლ SMS კომუნიკაციას, threshold-სა და აღმასრულებელ კომპრესორის gain stage შორის, ესე ვთქვათ, მოდი gain stage-ი დავარქოთ, მაგას სადაც gain-ის ცვლილება ხდება. შესაბამისად,
შეუძლებელია რომ ფოტოოპტიკური კომპრესორით რაღაცა საშინლად ჩქარა წააჭრა ტრანზიენტები გააფუჭო უფრო აი სკელ ნაჭრებს ენველოპებს ამუშავებს ეს კომპრესორი და ბევრად უფრო მუსიკალურია და უფრო ხშირად გამოიყენება მუსიკაში მაგალითად ვიდრე პოსტპროდუქციაში ხო და ეს არის ოპტიკური კომპრესია, როდესაც ფოტო ელემენტი ანელებს კომპრესორის მუშაობას და უფრო მუსიკალურ, უფრო ესეთ სასიამოვნო ყურისთვის უფრო სასიამოვნო, არა უხეშღერადობას აძლევს. ეხლა გამოდის რომ სიტყვაზე ვამბობ, მაშინ Aphex Twin-ის მუსიკას ეს საერთოდ არ უნდა ედოს. მაგრამ ჩვენ ხომ აუდიოს ესე არ უყურებთ ამ ლექციის მერე განსაკუთრებით რომ შევიდა ერთ კომპრესორში მოხვდა და იმან მოახდინა მთელი გეინის ცვლილება და მორჩა. ასე არ არის. ამიტომ შეიძლება რომ ასეთი კომპრესორითაც ცოტა 1 დეციბელამდე კომპრესია ბევრ სხვადასხვა ადგილას შეიტანო ტრეკში და შენი ნახატი აი მაგრად დაჭეჭყილი მანქანის გასწორებას რო იწყებს ჟესტიანში კი ქვია მაგას, ხო? და ცოტა აზე რომ მოიყვას და უკვე სილუეტი რო გამოჩნდა. აი ეგეთ პონტებს საუბრო, ან ჯერ არ არის დასრულებული, მაგრამ კომპრესორს ისე რომ არ დავკარგეთ ორიგინალური ტემბრი, არ დავკარგეთ ორიგინალური პონტი, რაც არის, ფერი. მაგრამ ისეთად ვაქციეთ სიგნალი, რომ დინამიკიდან ისმის, არ გჭირდება რომ ვირბინოთ წამ დაუწუმ და ხმას აუწიოთ და დაუწიოთ. ეს რაც შეეხება ოპტიკურს. ესე იგი, ჩამოთვალოთ ოპტიკური კომპრესორი, VCA კომპრესორი, რაც ჩვეულებრივი voltage control amplifier-იც ხდება განსაზღვრა სიგნალის და Fairchild-ი, რაც ნახეთ, ეგ არის variable MU. ანუ ცვალებადი MU-ს როგორ იშიფრება არ მახსოვს. ცვალებადი MU-ს კომპრესორი და ეს MU როგორ იშიფრება არ მახსოვს, მაგრამ ცვალებადი ის არის, რომ რაც შევა, იმის მიხედვით გამოვა მეორე მხარეს. შეიძლება სიგნალის ისეთი ნაწილი შევიდეს ამ variable MU-ში, რომ სულ სხვანაირი ratio-თი დაკომპრესირდეს სხვა დოზით და სხვანაირად. და ანუ რაღაც შეიძლება ქის ნაწილს და სნეარის ნაწილს სულ სხვადასხვანაირი კომპრესია გაუკეთოს ამ ტიპმა. რაც გამოდის, რომ ფაქტობრივად სხვადასხვა სიხშირეებით სხვადასხვანაირად კომპრესირდება, ისე უხეშად არა, როგორც მულტიბენდის შემთხვევაში. აი ცოტა უხეშად. როდესაც ესეთ ნიუანსებზე ვსაუბრობ, მნიშვნელოვანია წარმოიდგინოთ, რომ ხმა ეგეთი ზერელე ტიპი არ არის, როგორც ესე ჩანს Ableton-ში თუ რაღაცა პროგრამებში არის ძალიან ბევრი წერტილისგან და საფეხურისგან შემდგარი ინფორმაცია. და სულ პატარა ცვლილებაც რაღაცას ცვლის. ზოგჯერ ვერ ხვდები რა შეიცვალა, მაგრამ რაღაც იცვლება. ეგ ცვლილებებია სხვადასხვა დინამიკი. ეგ ცვლილება და ზეცი რა? აი ვიყიდე ერთი დინამიკი და მე მეორე დინამიკი, იგივე მოდელი, იგივე ბრენდი, ვიყიდე სხვაგან. და ჩავრთე ეს ორი და არ უკრავენ ერთნაირად. იცი რა, არ დაუკრავენ. აუცილებლად წყვილი უნდა იყიდო. იმიტომ რომ წყვილი არის ერთნაირი კომპონენტებით აწყობილი და ის ბოლოს ტიპმა შეამოწმა და დაარტყა ის სტამპი, რომ ესენი შეგიძლია ერთად გაყიდოთ. ან შეიძლება ამ ტიპმა 10 ეგეთი სპიკერი გამოსცეს, რომ ეს 10 გვანან ერთმანეთს. მაგრამ რო ჩახვედი ჰამბურგიდან იმაში, რა ქვია, ნიუ-იორკში და მეორე იქ იყიდე, ის შეიძლება სხვანაირად ჟღერდეს. სწორედ ამიტომ არის, რომ kit, ანუ კომპლექტი, უფრო ძვირი ღირს. აი surround kit-ები ძალიან ძვირი ღირს, იმიტომ ეს გამოდის, რომ 5-ვე სპიკერი ან რამდენი შეიძლება იყოს კიდე 7-იც შეიძლება იყოს, ხო? 7-1-ისთვის და ასე შემდეგ. მიკროფონებზეც არის ეგეთი რაღაც. მე მაგალითად კალიბრირებული 3 მიკროფონი ვიყიდე და იმისთვის რომ ეს 3-ვე ყოფილიყო იდეალურად დაკალიბრებული, დამატებით $600 ღირდა კიდე. რა არის $600 ზოგი მიკროფონი სულ ღირს. და ეს kit-ი $600 ძვირი იყო, ვიდრე ეს 3 ცალ-ცალკე რომ ეყიდა, იმიტომ რომ იდეალური შეწყვილება ჰქონდათ ერთმანეთში. ხო, აი ესეთ უწვრილმანეს დეტალად წარმოვიდგინოთ, აი წარმოვიდგინოთ როგორ რაღაცა იცით, აი თითქოს დიდ გიგანტურ ბასენშია ჩასხმული ეს წყალი და არ მოძრაობს, სარკესავით არის. და მუცებ რო აიყო და რაღაცა პატარა რაღაცა ჩააგდო ამ წყალში. თუნდაც სულ პატარა ბურთი. უკვე ზედაპირი იწყებს, ცვლილებას თელი ზედაპირი იწყებს
რაღაცა მოძრაობის კეთებას. აი ესეთი აუდიო ტალღა მით უმეტეს უკვე ჩაწერილი. და ამიტომ განსაკუთრებით ციფრული აგრეგატების გამოყენებით დრამატულად შეიძლება რომ შევცვალოთ. ეხლა კიდე ორი სიტყვით ვიტყვი ციფრულ კომპრესორზე. ამ სამივე ტიპის კომპრესორის გასატესტად ეხლა გამოუშვა PSP-მ ძალიან კაი პლაგინი. შეგვიძლია რა კომპრესორზე დააყენოს სეტინგები და მე გადაცვალო VCA გინდა, auto გინდა, FET გინდა თუ რომელიც გინდა, ერთ და იგივე სეტინგზე და ძალიან კარგად ჩანს მაგათ შორის განსხვავება. ხო, აი ეგ ყოფილა მაშინ ეგ. ეგ ყოფილა აი ეს. აქ უბრალოდ არა წერია VCA და tube, აქ აწერია, ნახე როგორი რაღაცები, აქ კი არა წერია ფიზიკა და ინჟინერიის ტერმინოლოგიად. აქ აწერია ის ტერმინოლოგია, რაც შენ ტალღას თუ იცნობ. ტალღის ნახაზის ცვალებადობის სწორ აღქმაში უფრო რომ დაგეხმაროს. Smart, no, okay, smart. მე არის RMS, which is root mean square, არ გჭირდება აუდიო ინჟინერია, რომ იცოდე RMS რა არის, ხო? Average, არ გჭირდება აუდიო ინჟინერია, რომ იცოდე რა არის average. არც peak, რომ იცოდე და არც fast. ხვდები უფრო ადამიანური, უფრო friendly რაღაცები აწერია, ვიდრე VCA, რომელიც მარტო თქვათ ინჟინერებმა ვიცით, ახლა ვიცით. აბა თქვენ შეყვარებულებს გითხეთ, VCA იციან რა არის? არ იციან. ხო, აი ეგ პონტი არის. თორე იგივე პრინციპი იგივეა, რაც შენ თქვი. ესე იგი ეგ მაგ კომპრესორზე. დიჯიტალზე მინდოდა მეთქვა ეს აი ეს არის DS1. აი ესე გამოიყურება. მე 20 დღე ავიღე და ვერ გავიგე და აღარ ვიყენებდი მე. არ არის ადვილი ტიპი. ესე არის ბევრი სეტინგი ქონდა ვერ გავიგე. ხო. იმიტომ რომ ამის მუღამი რა არის? არ გაგაფუჭებინოს აუდიო, მაგრამ უფრო ბასრი დანა მოგცეს, რომ კარგად გამოთალოს სხვადასხვა ნიუანსები აუდიოში. არ გეგონოთ რომ $250 ეს $250 პლაგინი ყირს ამის პორტირებული, რომელიც ზუსტად ისე მუშაობს როგორც hardware. ზუსტად ისე მუშაობს როგორც პორტირებულია. ხვდებით, ის კოდი პროსტა გადმოწერეს კომპიუტერში. ეხლა თანამედროვე კომპიუტერების სისწრაფე უკვე ერევა თავისუფლად, რომ რთული ინფორმაცია დაამუშავოს და დიდი დაგვიანება არ ქონდეს კომპრესორს, როცა ვიყენებთ, ბევრი latency არ გვაწყობს. აი ესე გამოიყურება hardware. ვაჯი, მაგრამ კომპრესორის შემთხვევაში, როდესაც შეგიძლია პლაგინი გქონდეს, ხო? რაღაცა იყიდო თქვა ციფრულ კომპრესორს. არის მაგაში რამე ის მუღამი. რატო იყიდი ამას $11,000-ს, როდესაც მე ვაპირებ რომ ვიყიდო. ამაში სიგნალი რო შეგყავს Canon-ით და გამოყავს. ანუ ანალოგი სიგნალი შევიდა და გამოვიდა. არანაირი გაციფრულება გადმოანალოგების დამახინჯება, არც კი ისინჯება ლაბორატორიულად რო გამოიკლიო და გასინჯო. ისეთ ესლა დაკონვერტებს და შიგნით რასაც გინდა იმას უშვება. შიგნით ყავს დაჭერილი, ცოცხს არჭობს ეგრევე და ლუბოი რამეზე წაიყვანს აუდიოს. ოღონდ უკან რო გიბრუნებს, შენ ვერ ხვდები რომ ეს ციფრულად მაგარი ნაჯანჯღარები და ფაქტობრივად ორიგინალური ნახატი წართმეული რო აქვს. არა კარგვინებს. მაგრამ მაინც ეს კონვერტორებია, მაინც ალბათ უმნიშვნელოვანესი როგორც გამოდის და არა ის შიგნით რაც უკეთებს. კი ბატონო, კონვერტერში იხდი ფულს. არა, თქმა უნდა, იმაშიც იხდი ფულს, რომ ძალიან მაგრად აკეთებს ამ კომპრესიის ბევრ ვერსიას. ანუ ჩათვალე, რომ ამაში ცხოვრობს მთელი რიგი ანალოგური კომპრესორების ქცევა ერთ device-ში. მაგრამ რო უსმენ, არის ციფრული, მაგრამ რო უსმენ არანაირ სხვაობას ვერანაირ სხვაობას ყურით ვერ იჭერ იმ ანალოგისგან განსხვავებულს. და თან ეს კონვერტაცია სპეციალურად გათვლილია, რომ აი კომპრესია უნდა მოხდეს და ამაზე აწყობილი ძრავია, მოკლედ მინდა ვთქვა, პროსტა just კაი კონვერტერი კი არ არის, რომელიც მე ძალიან კარგი კონვერტერი მაქვს ფაქტობრივად, ამასთან ძალიან მიახლოება მე შემიძლია პლაგინით, თუ prism sound-ის inputs და outputs დავაკავებ. გამოდის, რომ
ერთი სტერეო შესასვლელი და ერთი სტერეო გამოსასვლელი მუდმივად ამის დადების დროს დაკავებული მექნება. თუ ანალოგ ციკლში მომინდა ამის გამოყენება, ეს ძირითადად მასტერინგზე გამოიყენება, იცი როგორ შემთხვევაში. აი მე ვაკეთებ მასტერინგს თლიანად ანალოგ დომენში ვარ ამ დროს, გამოვიყვანე აუდიო, შევიყვანე რაღაც ჯერ მოვაჭერი თქვა ზედმეტი რაღაც მაღალი და დაბალი სიხშირეები, გავუკეთე პარალელური კომპრესია, ეკვალაიზერი ცოტა წელში გავმართე რაღაცა და აი რაღაცა დეტალი მიშლის, რომელიც მინდა რომ ამ კომპრესორით მოვთოკო. პლაგინში რო შეუშვა, გამოდის რომ ეხლა ეს ჩემი ანალოგ აუდიო, ეს რაღაცა პახმაროში ნატარები და ძლივს რაღაცა გაზრდილი უნდა შევიყვანო ციფრებში და დაავშალო პაიჭიკოს გარმონივი და ეგ არ მინდა. მაგრამ ეს ისეთი აგრეგატია, რომ ეხლა ჩაწერო მასტერინგ სტუდიო და ფოტოებში შეხვიდე. ყველა მეორე ფოტოში ამოგიგდებს, რომ ეს აგრეგატი ერთ-ერთი არის სტუდიაში რა. იმდენად სპეციალურად მაგისთვის დამზადებულია. აი მივხვდი მე მგონი, მაგრამ ის რაღაცა რასაც ყვებოდი, აი იმ რაღაც აი ის იყო რაღაც 40000 ღირსო რაღაც ჩაილდო. ეს ხო, თვითონ ალბათ ეს თავისი რაღაცა სიტყვებები აღარ ეკნება. სხვადასხვა რაღაცა. Fair Child-ზე არაფერი კონტროლი არ აქვს. შევიდა კარგი გახდა გამოვიდა და აქ როგორი კონტროლი გაქვს იცი? აი როგორი პონტია იცი? სანამ პატარძალი ესე იგი სუფრიდან ადგა ქორწილში და გავიდა საპირფარეშოში და მე უკან დაბრუნდა, წარმოიდგინე რომ წავიდეს ბასიანზე, მაგრად იგულაოს იქიდან რომ გადაფრინდეს ლოს-ანჯელესში, რაღაცა ფილმში რომ გადაიღონ, მე რომ დაბრუნდეს და ისე მიბრუნდეს იქ სუფრაზე რომ ვერავინ ვერ შეამჩნიეს რომ ეს ქალი ვაფშე ტუალეტში კი არა, წავიდა galaktikis მასშტაბი და დაბრუნდა. ესე იგი ისეთ რთულ პროცესებში გადის, ოღონდ შეუმჩნევლად. ამას ის ვერ აკეთებს. Fair Child-ს არ აქვს ეგეთი მისია არც აქვს. Fair Child-ს აქვს აი საკაიფოთ რაღაცა მოზელილი ცომისგან რო ლამაზი ფორმის ჭადი გამოყავს თუ დახელოვნებული ხარ. ეგეთ რაღაცას აკეთებს ის Fair Child-ი და ამას შეუძლია რომ ტრანს რაღაც გენდერი გააკეთოს. უცებ ოღონდ შეუმჩნევლად. As if თითქოს იყო ეს. თითქოს ის პრობლემა იქ არ იყო. მეხუთი ეგეთი ქიმიური ჩარევა შეუძლია. ეგ შეუძლია ნებისმიერ პლაგინს, მაგრამ პლაგინით რომ აკეთებ ამას, ეთყობა რომ ნაჩალი ჩარია. რაღაცა საკარგვინებს. აი მე და შენ რომ ჯდარავთ ხოლმე მიქსინგზე, გახსოვს რაღაცის გასაუმჯობესებლად, რაღაცა ოპერაციას უტარებ, მაგრამ გარდა იმისა, რომ თქვათ მივაღწიეთ ერთ ჭრილში გაუმჯობესებას, შენ მეუბნები, რომ აი რაღაცა we lost something. ეგ არის. რომ ამ შემთხვევაში უფრო არ კარგავ. უფრო რჩება ესეთი. დაახლოებით აი კრანეს სონგის ისინი რო არის. დევაისები ADA თავის ისინი რო აქვს tape ემულატორები ვითომ ან ციფრული ემულატორები აქვს, მაგრამ harmonically enhanced digital device. ეგეც არის digital არის, მაგრამ harmony სპეციალურად ეს digital კომპიუტერი მაგაში ისეთ harmonikებს ნერგავს, რომ ვითომ ამან აუდიო იმაში წრეში პარალელურად აკეთებს. თუ რაღაც ახსნეს ეგ უყურე და ხო, იცი რა არის? ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ლექციის მერე ყველაფერაზეც ვიბაზრეთ, ამ ყველაფერი device-ების ლინკები და რაღაცები ჩავყაროთ რამე ჩატში, რა ვიცი, ნასცა სადაც გვეტყვის, რომ მოვაგროვოთ ინფორმაცია. ოკეი. რამოდენიმე ფიზიკურ device გაჩვენებთ, კიდევ ვინც გადაწყვეტს, რომ შეიძინოს ფიზიკურად კომპრესორები და რაღაც, ხო რა ვიცი, შეიძინოს თუ იქონიოს თუ დაითრიოს, მოგიყვებით რეები უნდა დაითრიოთ. პირველ რიგში ძალიან საკაიფო გვერდია $20 best compressors of all time. Այս გვერდია techmagazine.com. ჩავაგდო ეს ლინკი ჩატში? ოკეი, შეგვიძლია რომ კარგი იქნება და მე ჩატიდან რა ლინკებსაც დაყრით გადავიტან იმაში. ჩვენ ივენტის გვერდზე და შეგიძლიათ გემრიელად. ოკეი.
მე ახლა შენ გონი ვხედავს და ჩატი? მე ვხედავ ვაფშე ვერაფერს. ჩატში ასევე განმარტება მოგწერეს იმ რაღაც იმისი რა იყო, აი, მოიცა სიხა გონი. სკრინში არის მარცხნივარი ჩათი. სკრინში არის ხო და არის ჩემ ეკრანზე, შენ გონი ჩემ ეკრანზე ყველაფერი გაქრა ვაფშე. ძამით. ეს არ არის. ვახ. ვახ. აგერ არის. ოკეი, იქ იმალებოდა. Pause more stop participants. ვა, რა უნდა? New shares. თავზე. ეხლა ჩემ ეკრანს ხედავთ, ხო? ოკეი. კი. დამალული იყო რა. ცოტა მოდებილო აპლიკაცია ეს. ჩატი, ხო? at all times პირველივე გვერდზე ხო უნდა იყოს თუ ადეკვატურმა ტიპმა დაწერა ამ ფანჯრების შეკეცვა დაკეცვის რაღაცა განრიგი. ვეძებ ჩატის ფანჯარას, ვიპოვე, დავაჭირე, სხვა ეკრანზე ვარდება სავარაუდოდ ზედა. ჩემთან სამი ეკრანია. აბა ნახოთ ზემოთ სუა. Nope. Okay. Okay. დავინახე. Everyone. აბა მოვიდა? კი. მოვიდა კი. მოვიდა და ავტომატურად გადამახს. Okay. ესე იგი, გავიაროთ ეს ჩქარა გავიაროთ ეს და ფაქტობრივად ესე იგი ამითი დავასრულოთ დღევანდელი პატარა დამოძღვრა კომპრესირების თვალს მიმართულებით. პირველივე არის ალესისის 36-30, რომელიც ღირს რაღაცა $100. Ups. და ფოტო არ ჩანს, კაი რა. კაი რა. მე მიკეთებ ამას. Okay, fuck it, არა უშავს. თავარი ტექსტი ხო ჩანს, ამ ფოტოს ცალკე დავგუგლავთ. აბა რა ეგონა მაგას. აი ესეთი საწყალი ტიპია, რაღაცა $100-150 ღირს და არის უამრავ ჩანაწერში, მაგალითად Music Sounds Better With You-ში. აი ძალიან მოქანავე კომპრესია. თავიდან რომ ალღო ანალოგ კომპრესორი როგორ მუშაობს, ალბათ კარგია რომ და ძალიან ცოტა ფული დახარჯო, კარგია რომ ეს ამოირჩიო. მეორე ნახოთ აბა რა არის. ეს არ ვიცი, არ გამომიყენებია. never used არ მაქვს ამაზე, ამ ერთადერთი არ მაქვს კომენტარი. Smart Research-ის ეს არის SSL-ის ბას კომპრესორის კიდე უფრო რაღაც დახვეწილი მოდიფიკაცია. აი Glue რო ამბობდით, Glue კომპრესორი კი არ არის ეგ. შენ შეგიძლია რომ სეტინგი ისე დააყენო რომ დააწებოს. მე რომ ვახსენე ბევრჯერ 1 დეციბელით აკომპრესირებს თქო. აი ასეთ შემთხვევაში აწებებს ხვდები, თორე შენ თუ დააკომპრესირებ 10 კომპრესიორი 10 დეციბელით, გინდა Glue კომპრესორი ეხმარე და გინდა ნამგალი და ურო. ანუ არაფერი Glue არ მოხდება, დაიჭრლიტება. ანუ რაღაც საუნდები ერთმანეთს მოუხდეს, ხო, რაღაც გადასვლები და რაღაცები. ერთად ხო, ერთ ქვაბში რომ რაღაც ინსტრუმენტი. კი, ერთ ქვაბში რომ მოიხარშონ, ეგ შეგიძლია ამით იცქნა და იმ პლაგინითაც, რომელიც ძირითადად გამიხილეთ ხოლმე. ეს არის API-ის, ოღონდ Launchbox-ის ვერსია, იმიტომ რომ უფრო ის არის ხელმისაწვდომია ფასის მხრივ რაღაცა $100 პარკლებში ღირს. ძალიან კარგი კომპრესორი, ჩემი საყვარელი კომპრესორი დრამის ჩაწერის დროს. აი ლიკას აქვს ბედნიერება ამათგან უმეტესობა რომ კონდეს იქ სამსახურში. თქვენში ერთი არის ლიკა, აი ეს რაღაცა. ხო არ ვიცი, პრინციპში ჩემთან სხვანაირად არის დალაგებული. ეს არის L2 პლაგინი როა. მარიკო? შეგიძლია L2 მომიტანო მანდებს. Waves რო მოყვება ეგ არის? Waves რო მოყვება L2. ოღონდ ფიზიკურია device-ია. ესეც
არ არის ალბათ ჩანაწერი, ძალიან ცოტა ჩანაწერია, რომელშიც 1-2 დეციბელი გეინის გაუმჯობესება ამითი არ არის გაკეთებული. ეს ვერ გეტყვი რომ რბილად აკეთებს თუ რაღაცა. Thank you. აი. $1000-მდე ღირს. არაფერი განსაკუთრებული ძვირფასი არ არის. მაგრამ აი მენდი რო არის, მასტერინგ ინჟინერი Bex, Bjorks და Afex Twins ვინც ამასტერებს, ერთი ესა აქვს. თან ამბობს L2 hardware. ძველი ვერსია იაფია. ნუ ლიმიტერია კომპრესორებში, დინამიურ დამუშავებაში გადის. Retro instruments ეს არის ამერიკელების საყვარელი კომპრესორი LA2A's დროინდელია. ვიძეც ხო ეთყობა როგორია? უცნაური. აბა ძალიან ძვირი ღირს. ხო? ხო, ესეც არა, ხო ნუ ახლა Fairchild-ის ნაირი ფასი არაფერს არ აქვს. ეს ეღირება ალბათ 4000 თუ რაღაცა ეგრე. არ ვიცი ზუსტი ამის ფასი, მაგრამ ესეც არის უნიკალური, ნახე შევიდა და გამოვიდა. ბევრ შეუშვებდა, ცოტას განახეთ აქ როგორ არის recovery time. Recovery time არის რომ დაიწყილდება რამდენ ხანში დაბრუნდეს უკან. წავედით შემდეგ. Chandler-ის TG1. ანუ რაღაცა ფოტოები ეთყობა ამ თვითონ ამ ბლოგს, ხონდა სხვადასხვა ვებსაიტებიდან გამოყენებული, ის ვებსაიტები გაქრნენ და ეს ფოტოებიც ამიტომ ესე ამოგლეჯილად გაქრნენ. ეს TG1 არის Abbey Road-ის და EMI-ის ერთობლივი, ესეც საკმაოდ ძვირი კომპრესორია. მასტერინგზე გამოიყენება ხშირად. აი თუ რაიმე სამასტერინგო ქვია არის უფრო დეტალური precise და step-ი. ეგ არის ძირითადი სხვაობა. $4000 ყოფილა. Step-ი ნიშნავს, რომ ისე რბილად ტრიალებს ამის რეგულატორები. გადასართავებია, რომ ნებისმიერი პოზიცია იყოს fixed და შენ შეგეძლო ადვილად აღადგინო, იმიტომ რომ თუ ეს უწყვეტად ესე მოძრაობს შეჩერებების ნაბიჯების წკაპუნის გარეშე, როგორ დააბრუნებს ზუსტი პოზიციას და თუ ვერ დააბრუნე, ვერაფერ მასტერინგს ვერ გააკეთებ, შენი მთელი მასტერინგი არის, ამივედი აქ, აბა როგორ იყო, ეხა როგორ ვარ, აი ეგ შედარებები და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მასტერინგის დროს ხელსაწყოს გქონდეს ეს ზუსტი ნაბიჯები და თან რო იცი, რომ მარჯვენა არხში რო ჩააყენე იმ თქვათ რაღაც 1-ზე, მარცხენაშიც 1-ზე რო ჩააყენებ, ესენი ზუსტად ერთნაირად აღარ უნდა ყურით შედარება რა. ხდები გეხმარება, რომ ზედმეტი ეჭვი არ შეიტანო. LA3, LA3A არის LA2A's მეგობრები კომპრესორი. ეს არის ტრანსფორმატორებზე და ანახე აწერია Universal Audio-ს ტრანსფორმატორებზე 1176-ში რაც აყენია, იმიტომაც არის შავი იმისივე ფერი აქვს, ნახე. 1176-ში რაც აყენია, 1176 შეგხვდება აგზაში. იგივენაირი ტრანსფორმატორები აყენია ამაში. სავარაუდოდ DBX-160 ასევე ძველი კლასიკა. ნახეთ, არაფერი განსაკუთრებული თითქოს ამ კომპრესორებზე არ ხდება, არც ფუნქცია, არაფერი იმაზე უფრო ჩახლართული, ვიდრე ეს ტიპი. ეს ეხ ფუნქციონალურად ამათ ყველას ერთად აჯობებს. მაგრამ იმათ აქვთ რაღაცა ლეონარდოს ფუნჯის ფუნქცია, რომ ზედმეტი აუდიოს ტალღაში ზედმეტი არაფერი ცვლილება არ შეიტანონ და მაქსიმალურად შეანარჩუნონ. კარგი ძვირი კომპრესორი ძალიან ადვილად იღებს შენთვის სასურველ შედეგს და არ იღებ არტეფაქტებს. ეგ არის მუღამი. კარგად ატარებ ვიტოქში ამ მანქანას არ იმტრევი რა. ეს არის DBX-ის ასევე ძველი კომპრესორი, ასე გამოიყურება. ვაჯი, რამდენი კომპრესორი შეიძლება გამოიყენოს სიტყვაზე, აი უკვე დასრულებულ დამიქსულ პროდუქტს რო ამასტერე. საშუალოდ, ხო რა. მასტერინგის დროს. გააჩნია შეიძლება 0 გამოიყენო, საერთოდ არ გამოიყენო კომპრესორი და შეიძლება გამოიყენო 6.
გაჩნია რეებს აკეთებ. არის შემთხვევა, როდესაც თვითონ მიქსი ისეთია, რომ რომელიღაცა კომპრესორით შეიძლება პირველივეთი არა, რომელიღაც კომპრესორით შეგიძლია, რომ საკაიფო რაღაცა 4-5 dB gain reduction-ი გააკეთო ამ მიქსში და ეთეკით და release-ით მიაღწიო იმ სასურველ სიჩქარეს, რომ ლამაზად იცვლებოდეს შენი ტალღა, ხმამაღალიც დარჩეს, რაღაც pumping ეფექტიც იმდენი იყოს, რამდენი შენ მოგწონს და არა მაგაზე მეტი. ერთ-ერთი რა პრობლემა შეიძლება შეგექმნას ასეთ დროს არის, რომ პირველი დარტყმა იყოს განსხვავებული. მაგრამ იცი რა შვებიან ეგეთ დროს? იმ ადგილს ის მithumetes თუ NL-ი ხარ, ანუ თუ ციფრული audio workstation-ი ხარ, შეგიძლია დაუკოპირო ის დარტყმა დასაწყისში, რომ პირველი დარტყმა просто higher-ში მოხდეს, იმას მერე მოვაჭრი დაკომპრესირების მერე და მეორე დარტყმიდან უკვე თანაბრად დაქოქილი. აი მანქანის ის დაძვრის პონტია. დაძვრა რომ არ იგრძნო, თავში შეიძლება კიდე რაღაც აუდიოს დაკოპირება დაგჭირდეს, რომ ამუშავდეს ეს კომპრესორი და ჩადგეს ამ ცეკვის რიტმში და მერე სწორი ცეკვით გააგრძელოს მუშაობა. მივხვდი ხარ ზუსტად რაც თქვი. ხო, ეგეთი რაღაც შეიძლება მოხდეს. ეს არის ნივის კომპრესორი. ნივის კონსოლი, რომელიც არის ლეგენდარული მთელი ინდი და როკ მუსიკა ნივის კონსოლით არის გაკეთებული და დანარჩენი SSL-ით, SSL-ი ეს არის კადრში. ხედავთ SSL-ის შარშანწინდელ საუკეთესო მოდელს, რომელსაც ხმარობენ ყველა ჟანრის პროდიუსერებს აქვთ სახლში. არ ვიცი, ტიესტოდან დაწყებული რიკ რუბინით დამთავრებული ყველა ტიპი მოიხმარს ამ მცირე ფორმატის შედარებით იაფიან solid state logic-ის კონსოლებს, იმიტომ რომ ამაზე ძვირი უკვე რაღაცა ძალიან ძვირი ღირს. ეს ღირს დაახლოებით $100,000, 84. Culture vulture Phoenix-ი ყოფილა. ხო, არის კიდე ეგეთი culture vulture, ამ თერმონიქსვი აქვს. ეს არის კომპრესორი და ცოტა harmonic შეფერილობა მოაქვს, ამას შეგიძლია რომ gain staging-ი მოახდინო და ამაში სიგნალის რეალურად გააძლიერო და უფრო ხმამაღალი გამოიყვანო, ვიდრე შეიყვანე, თან დააკომპრესირო და შეძინო რაღაც ფერი. აი API-ის კომპრესორი რო ნახეთ, თუ არ ვცდები მესამე. სად გადავხვდი? არა, მაშინ მეოთხე. აი ამისი განსხვავებული ფორმატი არის. აი ეს. ესე იგი ის უფრო არხზე გამოსაყენებელია და ეს არის უფრო მასტერზე, ან ბასზე გამოსაყენებელი კომპრესორი, უკვე სტერეო ვერსია. იმისნაირი ქცევებით. ამ მეიქის არ არის ჩვენი სტუდიის კომპრესორი, თუ მეშლება რაღაც CES-ში როგორ. არა, API სტუდიაში არის კუნლეს კომპრესორი, შეიძლება მიამსგავსე ლექსიკონის reverbs, რომელიც სტუდიაშია. ოკეი. ასეთ ვიძე reverb-ი გვაქვს იქ ლექსიკონი. მაგას reverb-ზე რო გავაკეთებ ვორკშოპს. მაგას სტუდიაში როდის გვექნება. ლექციების სტუდიაში. mastering კომპრესორი. ეს არის, ნახეთ, Fairchild-ის ძმაკაცი, შედარებით იაფი Manly-ის ფირმის. Variable EMU. ესეც არის დათვლილი, ანუ აი რაღაცა გამძლე ტანკი პრიბორები რო არის, ყველაფერს ვარკასაც რო უძლებს თუ რაღაცა. აი მე ხმარობ მაგალითად Bryston-ის amplifiers, რომლითაც ტიპების ვარკავენ და უძლებს. თუ გინახავთ ელექტროშედუღება, იმხელა სტრესია კაბელებზე, რომ ეს კაბელები ხტიან ტიპი როს ვარკავს, ეს კაბელი იძაბება და მოძრაობებს აკეთებს. წარმოიდგინე რა ხდება აგრეგატში. რაღაცა გადაიწვას კი არა, შეიძლება ამოფეთქდეს და ეს Bryston ისეთ amplifier-ებს აკეთებს, 20 წლიანი გარანტია აქვს, ქვია ესე no questions asked warranty. რომ просто სადმე დაჭრილი Bryston-ის amplifier-ი თუ იპოვე, შეიძლება მიიტანო სერვის ცენტრში და გაგირემონტებენ უფასოდ.
ისეთი ნაკეთობაა და ესეც მაგდაგვარი ნაკეთობა ოღონდ აუდიოს ზღერადობის მხრივ გადატანით მნიშვნელობით, როგორი რაღაცაც არ უნდა შეუსვა, შეედარებით გაკეთილშობილებულს, რაღაც აი სუნელების ნაზავს გაუკეთებს და ლამაზად გააფერადებს. Fairchild-ის კონკურენტი, ასე ვთქვათ. ფასით ნაღდად არის. ელისია. მე არ მიყვარს ელისია. დიდი ელისიას მოყვარული არა ვარ. ელისიას მასტერინგ კომპრესორი, რომელიც ჩვეულებრივ მიქსერში. აი, კომპრესორია. ხო. ელინგი G-series კომპრესორი, რომელიც არის ჩემპულზე, არ ვიცი თუ ხედავთ, აი აქ არის. აქ მდებარეობს. ოღონდ თუ პულტი არ გინდა და მარტო კომპრესორი გინდა, აგერ არის ბატონო. ასეთი და EAP შედარებით $2500 ღირს Lunchbox-ის ვერსია. ჟღერს იდენტურად, როგორც ჩვეულებრივ იგივე კომპონენტებით არის გაკეთებული, ეგ არის მთელი ამისი მუღამი. დისტრესორი. ეს არის ყველა კომპრესორისგან განსხვავებული კომპრესორი და ამის პლაგინს გამოვიდა. არ გამიტესტავს. ძალიან მაინტერესებს როგორია. ამისი პლაგინი Avid-მაც გამოუშვა. თვითონ Pro Tools-მას და თვეში ერთხელ მომდის და უნდათ რომ $200 დამახარჯინონ და მეც უძალიანდები და არ ხარჯავ. ასევე Universal Audio-ს თუ მოიხმართ ვინმე, აი სტუდიაში ჩვენ Universal Audio-ს აუდიო ინტერფეისი გვაქვს, მაგრამ იმისთვისაც ფასიანია ეს ტიპი. იმისთვისაც დაახლოებით იგივე არის, მე მგონი $200-მდე. ორმა პლატფორმამ გამოუშვა ამის ემულაცია, ეს არის ანალოგ კომპრესორი ციფრული ტვინით. ესე იგი, მთელი სიგნალი ანალოგია, არ იციფრება, მაგრამ კომპიუტერი აქვს როგორ მოიქცეს threshold-ი, ETK-ი, release-ი, computer controlled არის ეს ტიპი. და განსაკუთრებით ძვირფასია 2 ცალიცით რატოა ფოტოზე. ასე 2 ცალს ყიდულობენ, თან დაწყვილებულს ფიზიკურად ცოცხალი ადამიანი აწყვილებს ამას ნახულობს, რომ ზუსტად ერთნაირი ცდომილებები კონდეთ, რომ მასტერინგშიც გამოიყენო. დისტრესორი. სტრესი თუ გაქვს, ამას გაარჭობ და სტრესი აღარ გექნება. ხდება ძალიან როგორც ვიცი. რას? kick drums. რასაც გინდა, kicks და bass და ძალიან კარგი ქცევების დიდი ასორტიმენტი აქვს და ნებისმიერ შეიძლება გამოიყენო. ეს არის ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ანალოგ კომპრესორი. CL1B ამისი პლაგინი აქვს Softtubes. ის პლაგინიც ძალიან საკაიფოდ მუშაობს, მაგრამ ფიზიკურად ეს დაახლოებით $5000 ღირს ერთ-ერთი არხისთვის არის და გინდა მიქსინგი და გინდა მასტერინგი და გინდა რეკორდინგი, სადაც გინდა შეგვიძლია ჩაარჭო და თავი გაიგიჟო. ეს არის LA2A თუ გინდა, მაგრამ უფრო მეტი ფუნქციებით და საკაიფოდ რო ჩაძრე და ETK და release-იც ცვალო და ყველაფერი, აი this is the guy. იმიტომაც არის LA2A-ზე ძვირი. აგერ ამაზე აღარ გავაგზელებ ლაპარაკს, წეგან იმდენი ვილაპარაკე Fairchild-ი. ისე რო არ დამავიწყდეს, კიდე მინე რაღაც კითხოთ და აკუსტიკური გიტარის ეტიკეტზე რო ვილაპარაკოთ რა, კომპრესორთან მიმართებაში 1-2 სიტყვით თუ შეიძლება მე. ვატო, ხო? აკუსტიკური ან ხმადაბლა ისმოდა შენი ხმა, უნდა მოხვიდე ახლოს მიკროფონთან. აკუსტიკურ გიტარასთან მოქცევის წესებზე ზოგადად რა კომპრესორთან მიმართებაში რა, ან როგორ მოვიხმაროთ? აი რაღაც სიტყვები თუ არა. ხო, ჩქარა უნდა მოიხმარო. ჩქარი ETK, ჩქარი release და ბევრი კომპრესორი. თუ სწორ თვითონ ფიზიკურად სწორ კომპრესორს, სწორ პლაგინს თქვა ამ შემთხვევაში თუ შეურჩევ, ბევრი კომპრესორით უფრო გახდება ისეთი, როგორც უნდა იყოს მიქსში, მაგრამ ნახე კიდევ მაქვს ალბათ ერთი კვირის საბაზრო, ეხლა რომ მთლიანად პასუხი გაქცე მაგაზე. ამისთვის არსებობს აუდიო ინჟინერიის. გვერდი, ამ კომპრესორებსაც აქვს პრესეტები, ხო? აქვთ, კი შემანახე, ქვანახე კიდევაც, ხო, გოდიში. აი ინსტრუმენტების პორჩი. კი, ვატო, ნახე როგორ არის, ზოგჯერ შენ ტრეკს ამუშავებ. გონია რომ სწორი მიმართულებით მიყავს, ამ დროს შეიძლება ეს უკვე კარგი იყო და მაგას გაცდი დიდი ხნის წინ, აი გუშინ წინ გაცდი მაგას. და ვერ მიდიხარ სწორ დანიშნულებამდე, იმიტომ რომ არასწორი რეფერენს ტრეკი გაქვს. ან არ გაქვს საერთოდ რეფერენს ტრეკი, ან საერთოდ არ იცი რა არის რეფერენს ტრეკი.
და არ გაქვს გამოცდილება საბოლოო ჯამში ხატვის. ანუ შენ ხატავ ამ ინსტრუმენტებიან ტრეკს, აქ არის kick-drum-ი, bass-line-ი, თუ ვოკალი, თუ string-ები, თუ რაღაცები, რომელიც სად განათავსო. ერთი ტალღაა სულ, ერთს კარდიოგრამა ერთია. რამდენი სიხშირეც არ უნდა იყოს, ხაზი მაინც ერთია. და ამ ხაზში კიდევ ტალღაში კიდევ ტალღები და კიდევ ტალღები და ტალღები და ტალღები და ასე შემდეგ რა. ანუ ესე აკუმულირდება, ასე ვთქვათ, ესე რთულდება ეს ჩანახატი და ისე რომ დააკომპრესირო აკუსტიკური გიტარა, რომ მიქსში გაასწოროს, აუცილებლად ცუდი გახდება ცალკე რო დაასოლოო. ეგ გაითვალისწინე. ესე იგი მიქსში ვაფშე სხვა რაღაცას უკეთებ და თუ ეს კლასიკური აკუსტიკური გიტარაა და მარტო ეგ არის და მეტი არაფერი არ ხდება, ვთქვათ, მაშინ სულ სხვანაირ ტრიტმენტს უკეთებ გიტარას. მიხდი? კი, გასაგებია. Uray Universal Audio 1176 ეს არის ასევე ხელმისაწვდომი IAP-ი, მაგრამ ყველა სტუდიაში როა ისეთი კომპრესორი, მიქსინგზე, მასტერინგზე 5 ერთად. აი მარკ მოცარტი თუ იცით, იმის კედელში რაღაცა 8 თუ 10 ცალია ერთმანეთის ქვეშ ჩალაგებული. ეს არის არა tube, ანუ არა ლამპაზე, არის ტრანზისტორებზე კომპრესორი, უხდება ყველა ინსტრუმენტს და ვოკალს. მას $1500-ად იყიდება და Warm Audio უშვებს ამის რეპლიკას კიდევ. მე მგონი $500 თუ რაღაც ძალიან იაფად. ძალიან მაგარი hardware-ი მოკლედ რა. აი შენი პირველი ძვირფასი ნივთი, რასაც იმ ალის ისე ვერ ვიტყოდით, ეს შეიძლება რომ იყოს ზოგ რაღაცას სულოდნავ დააკომპრესირებ, ზოგს გიჟივით 20 dB-ით დააკომპრესირებ და აუცილებლად რაღაცა საკაიფო კიდე ტემბრში ცვლილებას შეიტანს ჰარმონიულად. ძალიან კარგი ტრანსფორმატორი აქვს. აი ამის ტრანსფორმატორზე იყო საუბარი თავში რო კომპრესორი შეხვდა და მოვედით ბოლოსთან. აბა რა იქნება ბოლო? ბოლო არის LA2A, რომელზეც ყველაზე მეტი ვიბაზრე ამ hardware კომპრესორებს შორის. აი ეს. მორჩა. შეგიძლია მკითხოთ თუ ან რა ვიცი, შემაგინოთ. აი შენი პირველი მასტერინგ კომპრესორი რომელი იქნებოდა? იქნებოდა რა არის? ხო, აი რომ ბას კომპრესორი, რომელიც არის პულტზე, ეგ რო წამართვა ძალიან გამიჭირდება. მეორე, ეხლა არ ვიცი კამერით როგორ დავიწყებ სირბილს, სტატივზე დგას ის კამერა. აკაჩვენებთ. მე მგონი რომელი იქნებოდა შინაგულისხმებია, ეხლა რო იწყებდეო რა. ან კიდე მაგის გარდა რო ცალკე მასტერინგ სტუდიას აკეთებ. ანუ ეგ უკვე პირველი არ იქნება, ეგ უკვე ბევრი იქნება და ეგეც მოდის, აი ველოდები პანდემია რო გადავიდეს. კაი. თქვენ თუ გინდათ მოგიყვეთ მე რეები მაგ და რეებს ვაპირებ, მაშინ ერთი პულტში რაც არის ბას კომპრესორი, რომელსაც ზოგჯერ ვთავ და აი თითქმის არ მოძრაობს, ის არის, მაგრამ მაინც ძალიან საკაიფო ჰაეროვნება შედის, ფეთქავს თან როგორ ბაკურასავით. ვერ მიხდით ალბათ ამ შუტკას, ისეთი ახალგაზრდა. ბაკურბურდული. ოკეი. მე ვხდით, ვახშობ. რასაც ველოდები ეს არის Prism sound, იცით ეგეთი? კი. საიდე. რაღაც მეცნობა. ოკეი. მე შენგან. ჩემგან, ხო. Prism sound არის ესეთი სასაცილო გვერდი, შედიხარ და ასპექტებს ფოტო რა უდევთ, ხო? ჩემი ფოტოზე. ხო. ესე იგი, ამათი კომპრესორია, ეს არის სამასტერინგო ლაბორატორიული აუდიო დანადგარების ნომერი პირველი ბრენდი. აი ეს არის მასტერინგ კომპრესორი. ეს აი ლიკას ვავდა კითხოს რაღაცა მიქსინგზე, არა, იმას დიალოგზეო თუ მუსიკაზე. ხო, აი ეს არის მასტერინგისთვის გამოშვებული ხელსაწყო. ძალიან ბილად, ძალიან ნაზად რომ
შეიტანოს რაღაცა დინამიკაში, ცვლილება აუდიოში და პირველად რომ მოხდი ამასთან, მეთქი მასელეკის ამათ სტეფია ყველაფერითან და იდეალურად ამას შეგიძლია ენდო რა. ამაში რომ შეიყვან აუდიოს, თუ არა კომპრესირებს, ესე იგი არაფერი არ იცვლება სიგნალში და შვიდად შეგიძლია იცოდე რომ შემთხვევით არ ჰარმონიულად არ გამდიდრდა და საოპერო ვოკალმა რაღაცა ეს არ დაიწყო ხრიწინი. ფერი არა აქ, აი როგორც დავშვათ მენლი კომპრესორს. არა, ეს არის neutral ტიპი და შეუძლია რომ აი აქ ვითომ იქ ვიყავი თუ არ ვიყავი X-Men-ივით შეიტანოს ცვლილება. ამას ვიყიდიდი რა, ანუ ეს არის აქ საქართველოში, ჩემი ქვია უკვე, უბრალოდ რაღაც ტრანზაქცია მაქვს აკეთებული და ესეთი მექნება მალე. თავისივე equalizer-ით, რომელიც გამოიყურება ხო, ბრავოს იმაზე. აი ესეთი ეს equalizer-ი სტერეო 4 ბენდიანი, თითოზე ესეც ამასტერინგოა. მაგაზე იძახიან რომ Swiss Army Knife არის. ეს არის Swiss Army Knife, კი. ეს არის მასტერინგში. ისე ადვილად რომ გადაჭრა რაღაც პრობლემები, რომ საერთოდ არც გეგონება რომ იქ იყო. კიდე რა მეორე კომპრესორი, რასაც ხმარობდა, ვარ ძალიან ბედნიერი და ყველას ურჩევდი და არის იაფი, ღირს მხოლოდ $750 თუ გაქვს lunchbox-ი. ელისი არათო არ მოგწონს? არ მომწონს, არ ვიცი, lunchbox-ზე ნახე რა მოაგდო. lunchbox-ი არის ძალიან მაგარი. $450-იანი, აი ესეთი lunchbox-ი გვაქვს, კი. ხო, თქვენ გაქვთ სხვანაირი lunchbox, თქვენ გაქვთ აი ესეთი 2 ცალი, რომელშიც 10 ჩადის. ეს ძვირი ღირს, $800 ღირს და ეს lunchbox-ი ღირს მხოლოდ $425. აქ რატომაც აწერია რაღაც 800 არა, $425 ღირს ნახდათ. ეს lunchbox-ი ეს просто მეძვირეების საიტი, ამათი დედაც 8 ცალი ეტევა და ეს ტიპი თუ გაქვთ, მე შეგიძლია ეს 500-იანი სერიის სხვადასხვა ულევი უკვე ალბათ 1000 სხვადასხვა ხელსაწყო მაინც იქნება, რაც შეგიძლია ამას ჩააყენო. შეიძლება და შეგიძლია რეგრიგობით ჩააყენო, ახლა რა ვიცი. რასაც არ იყენებ, ამოიღო. ანუ როგორც ეს მოდულარის არის, ხო, რაღაც როგორც მოდულარ, ეგეთი ტიპია და იაფი იმიტომა, რომ შესაერთებლები ამაზეა, კვების წყარო ამაზეა და ის აგრეგატი თვითონ რო ყიდულობ. აი გაჩვენებთ ახლა. და კომპრესორის აწყობა შეგიძლია, ანუ სხვა არა, ანუ კომპრესორს ჩადებ, სხვა რაღაცას. $500 და IGS-ის LA2A-ის რეპლიკა გექნება რა. L1LA. IGS-ის 1LA ღირს მხოლოდ $1000. აი ესეთი ტიპია, ნახე. აი ლამპა, აი ფოტოოპტიკური ტიპი, ნახე, უკვე ვიცი, უკვე ყველაფერი ვიცით რა მაგარია. აი ესეთი რო ჯარო ყიდულობ. ნახე და იაფიჯდება. 5 პატარაა, ეს ნაწილები პატარა შეჭრჭყნული არიან ერთი იმის ქვეშ, დენის წყარო არ ჭირდება, იაფიჯდება, დამზადება და ჟღერს იგივენაირად. მიხდი რა არის ამისი მოყოლი. ძალიან კაი კომპრესორია და $1000 ღირს. $3500-იან კომპრესორს ეგონკავება დიდი წარმატებით. მოდი წავედით მე ხა იმაზე რა. ესე იგი lunchbox ეძახით, აი სადაც რაღაცა რაში წენდება. ამას ვერ იყენებ ის თუ არა გაქვს. იმაში უნდა ჩააყენო. ის მაგრამ შეგიძლია კომპრესორი კონდეს თქვათ equalizer და სხვადასხვა პლაგინები, ხო? თუ მხოლოდ აი და იცი რა არის lunchbox-ში ჩასაყენებელი Bluetooth device-ი, რომ პროფესიონალური XLR-ში შეძლო შენ ტელეფონი დაუკავშირდე და შეიყვანო მე შენ sound კარტაში Bluetooth. და რა მუღამი აქვს კიდე მაგას თქვათ მარტო ის რომ უფრო იაფი არის და შენ რასაც გინდა დადებ თუ რაღაც და მე დაჩეინებული აბსოლუტურად არ არის რა არის მე შენ დააჩეინებ როგორც გინდა. გინდა გადართვებით და გინდა პაჩინგით. ოკეი. აი ნახე რა მუღამი აქვს. აი სიტყვაზე ამბობ ეს device-ი ცოტა პატარა რო ეგეც ასწორებს ალბათ არა და უფრო მოგივიდა არა თუ ეგ არა არა ნახე აი ბიჭო სხვადასხვა შემომთავაზა ამათი დედაც.
ნუ ფას გულისხმობ ალბათ, ხო? ხო, აი ნახე, დაახლოებით $3,500 ღირს ნივის 1073, მოდი პრემი ვაწეროთ. მიკროფონის გამაძლიერებელი, პრეამპლიფაიერი და აბა ისე ვიქმოხდი. ხო, ну, короче, ხო, რაღაცა $3,000 $3,500 ღირს თუ არ ვცდები ნივის ორიგინალური ვერსია და ლანჩბოქსისთვის $1,000 ღირს მხოლოდ ერთი არხი. ესე იგი, ორი არხი რო იყიდო, იგივენაირად ჟღერს ზუსტად ერთი ერთში. $2,000 დახარჯავ versus 3.5. ანუ $1,500 მოიგებ. იგივენაირი ჟღერადობა გექნება. ყველა ფუნქცია, ყველაფერი გექნება იგივე, $1,500 ნაკლებს დახარჯავ. აი თვითონ ლანჩბოქსი? ლანჩბოქსი $425 ღირს და 8 ეგეთი ხელსაწყო, 8 ჯერ შეგიძლია ეგეთი ეკონომია გააკეთო, ხვდი? ოკეი, მივხვდი. აი გარი მუღამი რა, პატარაა პროსტა და გაშრილი და უკან კედელი ლამაზად რომ მოაწყო ეგ არ არის. ეგეთი არის, მაგრამ უძვირ ფასეს სტუდიებსაც მაინც აქვთ ლანჩბოქსის ისე რა ქვია ხელსაწყოები. სად ვარ? ხო, იქ ვიყავი, კიდე რაღაცა უნდა მეჩვენებინა, რაც იქეთ ჩემ ლანჩბოქსში ცხოვრობს, ეს არის IGS-ის აი ეს არის S-type კომპრესორი. ეს არის ვითომ SSL-ის ბას კომპრესორის მოდიფიკაცია, ისე რომ wet dry რეგულატორიც აქვს. ანუ შეგიძლია მშრალი და სველი სიგნალი აურივო ერთმანეთში ამ კომპრესორით, ანუ დააგიჟივით დააკომპრესირა, ჩაპიზდო და მერე ცოტა აიღო ამ დაჭყლეტილის და მეტი აიღო, თქვათ, მშრალი სიგნალი. ასევე აქვს sidechain ფილტრი, შეუძლია ამ კომპრესორს რო kick drum-ის და low end-ის დარტყმებს არ მიაქციოს ყურადღება. ანუ kick-ი არ დაგიკეცოს და გამოატაროს და დანარჩენი ზედა ტანი დაუშლიფოუკოს, ასე თქვათ, და ჩააჯინოს. დანარჩენი ყველაფერი threshold-ი, ratio, attack-ი, release-ი, ყველაფერი აქვს sidechain input-იც, შეგიძლია რომ ერთ ინსტრუმენტს დაადო და მეორე აგერ ჯეკით შე მისცე. და kick-ის დარტყმაზე დაიკეცოს, თქვათ, ბას-გიტარა. არ და ფიზიკური დივაისია, პლაგინი ხო არ არის, რომ იქ რაღაც მიუთითო sidechain თუ რაღაც. ანუ ეგეთი input-იც აქვს მიუხედავად იმისა, რომ ლანჩბოქსის ვერსია და ღირს სულ რაღაც აგერ €700. ეგ მონოა თუ სტერეო? სტერეოა. და სტეპი არის თან სამასტერინგოა. პატარა ნაბიჯებს ძალიან პატარა, მაგრამ ნაბიჯებს აკეთებს, ასე რომ შეგიძლია რომ სეტინგი დაიმახსოვრო. სტერეოა და არის ამასტერინგო. ეხლა კიდე უსასრულოდ ფული რომ მქონდეს იმ Vice-ის კომპრესორსაც ვიყიდიდი და Harmonizers რას იყიდით? რომ გავცდეთ კომპრესორს. მოიცა რა გავცდეთ კომპრესორებს, ხალხო 11 დაიწყო, ცოდო. ცოდო კოჩი. Harmonizer Crane Songs ვიყიდიდი ნამდვილად. ანუ მე რაც გამომიყენებია მე ბებერი ვარ რა. უკვე რაღაცები მევასება,ახლების მოწონება არ მინდა, ძველი ძალიან ბევრი რაც გამიხმარია და მევასება. ფიზიკურად რაც ქონია, ეს ტიპები მევასება. ეხა აქედან რაც ჩამოვთვალეთ, ყველაფრით მემუშავია და უკვე გამჯდარი მაქვს, უკვე ვიცი ეს რა შვება ხვდები და შესაბამისად დისტრესორს აუცილებლად ვიყიდით. დისტრესორს აუცილებლად ვიყიდიდი, იმიტომ რომ დისტრესორი არ არის ეგეთ ძვირი. $2,000-მდე ღირს წყვილი მე მგონი 3,000. თულად ხო? 3,000 წყვილი. 3,000 მე მგონი იყიდი დაკალიბრებულ წყვილ კომპრესორს. კაი, წადით ახლა სახში. მადლობა. ან კაი ლექცია იყო. მადლობა. გვაჯი, ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, ეს ლინკი დავდე კომპრესორზე. ივენტში ჩავდე ეს ლინკი და ვიდეოსაც დაგიდებთ ხვალ. გურმესი მადლობა.